კარგი გამარჯობა YouTube მოგესალმებით მეგობრებო. დიდი ხანია ვიდეო ვარ ჩაგვიწერა, სულ ეს რო ვიწყებ ხოლმე და დიდი ხანია ვიდეო ვარ ჩამიწერა ავქნა მეგობრებო, ძალიან დაკავებული ამბავია, ძალიან სულ გადაღებებია და შესაბამისად ვერ ვახერხებ ხოლმე, მაგრამ მოვიცალეთ მე და ზაზა მოვიცალეთ ორივემ და როგორც დაგპირდით დღეს გელოდებათ არნახული საკოლექციო იარაღების ჩვენება. Ai, რა ვიცი, მამას დანარჩენს ზაზა ილაპარაკებს, იმიტომ დიდი ხანია ჩვენ ამას გეგმავდით. უბრალოდ ზაზას ოპერაციები ქონდა მეც გადაღებდი, ნუ ვერ ჩავეტიეთ ასე თქვა, მაგრამ დღეს გადაწყდა და ზაზას თავარი ხასახში და შემოგთავაზებთ ამ უნიკალური საკოლექციო იარაღების ასე თქვა ჩვენებას. მეგობრებო, ესენი არც ერთი არ იყიდება, წინას არის, ნუ მომწერთ რომ ხო არ ყიდის, არავინ არ ყიდის ამ იარაღს, იმიტომ რომ ამ იარაღს ჩათვალე რომ ადამიანები ელოდებოდნენ 1 წელი, 2 წელი, 3 წელი, ზოგადად 5 წელი ელოდებოდნენ და გაეყიდა მეპატრონეს და მე აქაურ მეპატრონეს ასე ვთქვათ ეყიდა. ხო, აქ რაც იარაღები იქნება წარმოდგენილი ჩვენი სამეგობროს იარაღებია, ასე ვთქვათ. ყველა ზაზასი არ გეგონოთ, მაგრამ ზაზას იარაღებიც არის აქ წარმოდგენილი. მოგეთ გამოიწერეთ ჩემი არხი მეგობრებო და ბევრ ახალ ვიდეოს შემოგთავაზებთ. ხო, რაც შეეხება ყველა მეკითხებით რომ მაღაზიის თემას. ყველაფერს დაწვრილებით მოგიყვებით მეგობრებო, ჯერ პროცესში ვართ, უნდა ჩამოვიდეს ასე თქვა პროდუქცია და როცა შევივსებით, მაშინ გავიხსნებით. ნუ დიდი ხანი ლოდინი არ მოგიწევთ. ასე რომ გადავიდეთ ახლა ზაზასთან. კარგი გამარჯობა ზაზა. მოგესალმები. მოენატრე ხალხს, ხო ხდები ეს ყველა კითხულობს რომ სად არის ზაზას დიდი ხანია ვიდეოები და ასე შემდეგ. დიდი ხანია გვინდოდა რომ ერთ-ერთ ისეთი ადამიანის ჯონ მოზეს ბრაუნინგზე ჩაგვეწერა ყველაფერი მაგისი ბიოგრაფია და მოკლელულიანი იარაღებზე მაგის ზეგავლენა. უბრალოდ ხან დრო არ იყო, ხან თავარი ისე რომ ამ იარაღებს უნდა მოუყაროთ თავი, იმიტომ რომ ეს არის საკმაოდ იშვიათი პისტოლეტები, ზოგი მაგალითად დარწმუნებულია რომ საქართველოში არც არის და ეს ერთეულია, ამიტომ მეგობრებთან იყო თხოვნა, მოლაპარაკება რომ ის იარაღი, თქვათ, მოეტანათ ჩემთან, იმიტომ რომ ამ ხალხს აქვს იარაღის დარების უფლება, ამიტომ მოიტანეს და გვენდენ, იმიტომ რომ ერთია რომ გაქვს იარაღი, მეორეა რომ ენდო რომ სხვა მანახოს დაშალოს თუნდაც ან თქვათ წარმოადგინოს, ამიტომ ხა გვენდობიან ყველაფერად ამ დროის რამოდენიმე ადამიანი უნდა დავთხოვოდეთ. 5-10 კაცი მინიმუმ რო ეს ყველაფერი შეგვექმნა და ვასოს დახმარებით აი ეს ყველაფერს მოუყარეთ თავი და რაღაც ახლა ვცდილობთ. ანუ აქ არის ზაზა ესე იგი ბრაუნინგის ისტორია. აქ არის ბრაუნინგის ისტორია, არ არის ერთი იარაღი, აი ეს კაპლანის ქალმა რო ლენინს ესროლა. რომელიც მე მაქვს და ვერ წამოვიგებ და არ მაქვს დარების უფლება. რომელიც მე მაქვს, მაგრამ აქ არ მაქვს, არის ევროპაში და ნუ ალბათ ჩამოვაახლოს 3-4 თვის განმავლობაში. მოკლედ დღეს ყვებით ჩემი აზრით ერთ-ერთი უცნობილესი ადამიანი რომელმაც ყველაზე მეტი ზეგავლენა მოახდინა ზოგადად ცეცხლსასროლი იარაღზე, ავტომატური იარაღზე განსაკუთრებით და ასევე მოკლელულიანზე ჯონ მოზეს ბრაუნინგზე. ნუ შემოკლებით დავასახელებთ მოზესს. მოზესი დაიბადა 1855 წლის 21 იანვარს, ზოგი მეორე მონაცემით 23 იანვარს ჯონათან ბრაუნინგის ოჯახში. საკმაოდ საინტერესო ოჯახია, საკმაოდ საინტერესო ადამიანი არის. ჯონათანი იყო მორმონი, ცნობილი მორმონი და ყავდა 22 შვილი, 3 მეუღლისაგან. წარმოიდგინეთ, რამდენი და-ძმა ყავდა. და რაც მთავარია, ქონდა იარაღის წარმოების და შეკეთების სახელოსნო. იმ პერიოდში ზოგადად ამერიკის ისტორია ძალიან დაფუძნებულია იარაღზე. იმიტომ რომ ამერიკის ქვეყანას ჩამოყალიბება მოხდა იარაღით. იარაღის ქონით და ის ადამიანები რომელიც მიდიოდნენ დასავლეთში, აღმოსავლეთში, ჩრდილოეთში, სამხრეთში, კალიფორნიაში და მიწას ისაკუთრებდნენ, ამ ხდებოდა იარაღის ძალით. ადგილობრივ მოსახლეობას, ინდიელებს და ამათ იარაღის ძალით ხდებოდა მაგათი მიწების დასაკუთრება, ამიტომ იარაღი და ამერიკელი არის განუყოფელი, მაგიტომაც აქვს მაგათ კონსტიტუციაში იარაღის ქონა. და ეს ერთ ლულიდან დასატენი თოფი ჰქონდათ, რომელიც საკმაოდ წარმატებით იყიდებოდა და მუშკეტი ხო რაღაც ეგეთი ის იყო. და წარმატებით იყიდებოდა და ეს ამათ ბიზნესი ვითარდებოდა. თვითონ მოზესი 13 წლის ასაკიდან უკვე ეზიარა იარაღის წარმოებას, იარაღის შეკეთებას, იარაღის შექმნას
და 13 წლის ასაკში შექმნა ააწყო თავისი პირველი შაშხანა, რომელიც გაგეცინებოდა მამამისის მიერ დაწუნებული იმიდან იყო, რა ქვია, დეტალებით. ამიტომ თავიდანვე ადრევე მიატოვა სკოლა და დაიწყო იარაღის წარმოება თავის ძმებთან ერთად. აწარმოებდა უკვე ჩვეულებრივ ერთ მუხტიან, ანუ არალულ არამედ ჩვეულებრივი პატრონიკიდან დასატენ იარაღს, რომელიც არის ერთი ტყვით, რომელიც ერქვა ბრაუნინგის შაშხანა და ჩამოაყალიბა ძმებთან ერთად Browning and Brothers კომპანია, ესე ერქვა, რომელიც ამ შაშხანას აწარმოებდა და ყიდდა. იმ პერიოდში Browning-ზე გამოვიდა ძალიან ცნობილი წარმოება, რომელიც არის Winchester-ი და Winchester-მა მთლიანად შეისყიდა Browning-ის ბიზნესი. ასევე შეისყიდა შაშხანის წარმოება, მაშინდელი ამ ფირმის Browning-ის და ძმების ანგარიში იყო დაახლოებით $1000-მდე საბანკო ანგარიში. თქო, $1000 მაშინ დიდი ფული იყო, მაგრამ არა ისეთი, რომ თქვა გეწარმოებინა რაღაც დიდი ბიზნესი და Browning-მა, მოზესმა გემო გაუგო, ესე ვთქვათ, რაცაც ქვია ნამდვილ კონსტრუქტორულ მუშაობას. ანუ ადამიანი მიხვდა, რომ არ არის აუცილებელი შენ ირბინო წარმოებებში იქ საწარმო გააკონტროლოს, საწარმოს ტექნოლოგიური ხაზი გააკონტროლო, გაყიდვებზე, დისტრიბუციაზე ირბინო, აბსოლუტურად მისაღები არ და ამაში ძალიან დიდი ანაზღაურება მიიღო, რომ ნახო აწარმოო იარაღები. Browning-მა მიყიდა Winchester-მა მიიღო ექსკლუზიური უფლება Browning-ის ყველა წარმოებაზე, მიყიდა დაახლოებით 15-მდე გლულულიანის და 12-მდე ხრახლულიანი იარაღის პატენტი, ხო, Browning-ი მთლიანობაში არის 128 პატენტის მფლობელი, რომელიც აი რაღაც ისეთია, უნიკუმია. ასეთი პატენტი ბევრს არ აქვს. მოკლედ, მაგრამ აი ამ მიუხედავად ამ რაოდენობის მიყიდვისა, რომელიც Winchester-მა იყიდა, მხოლოდ 10 გამოუშვეს. 10 იარაღი იქნა მხოლოდ გამოშვებული, იმიტომ რომ არ აძლევდა უფლებას, რომ ეს პატენტები სხვა კონკურენტებს გამოეყო. ბოდიჟაზე ჩაგიჭრები მაყურებელს რა ვთქვათ, პატენტი ზოგი ბიჭები ვერ მიხვდეს პატენტი. პატენტი არის, ეს არის გარკვეულ ადამიანზე გამოგონება, ინჟინრული გამოგონება, რომელიც სოფლიოში პირველია და სოფლიოში სხვას არავის არ გაუკეთებია. ანუ მაგალითად რო უთხრათ, მაგალითად რაღაც მაგალითად აი Coca-Cola-ს პატენტია, Coca-Cola-ს რეცეპტი. ხო ის ხო სხვას არავის გაუკეთებია. საინჟინრო წარმოებიდან მაგალითად დიზელის შეგაწვის ძრავა, ხო? დღემდე დიზელი ქვია, იმიტომ რომ დიზელის იარაღებსაც შეეხება მაგალითად აი იარაღის ლულის მოკლესვლა, რომელიც Browning-ის ის არის, ან თავისუფალი საკეთე, ეგეც Browning-ის მოგონება არის. და პატენტებულია, ანუ სხვა თუ გამოიყენებს, შესაძლოა. ხო, მაგრამ ამ პატენტს ვადა აქვს და ეს პატენტს ვადა გადის და მე უკვე შეგვიძლია თავისუფლად გამოიყენო, ის მუდმივი არ არის, მაგრამ თვითონ აღნიშნო რომ ამ ადამიანს ქონა 128 პატენტი, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. პირველ წლებში თვითონ Browning-მა დაიწყო ეს ძველი თავისი თოფი, რომელიც იყიდეს Winchester-მა, დაიწყო მაგათი მოდერნიზება, გააკეთა, დაახვეწა და საკმაოდ კარგად იყიდებოდა და საკმაოდ დიდი შემოსავალი გაუჩნდა Winchester-ს. შემდგომში დაიწყო ეს მილოვანი მილის მსგავსი მჭიდის შექმნა, ეს Winchester-ის რომელიც ეს ბერკეტის მსგავსად იტენება, აი ეს შექმნა Winchester შეუქმნა ეს დახვეწა და 1886 წელს გამოუშვა შაშხანა, რომელიც იყო 45-90 კალიბრზე. ეს იყო ძალიან დიდი კალიბრის და დიდი მომაკვდინებელი ძალის მქონე შაშხანა, რომელიც თვითონ ამერიკელები აღიარებდნენ, რომ დაბალი ერთი გასროლით კლავდა ბიზონს და დათვს. ეს აიყვანა 50 კალიბრზე, ანუ 12 მილიმეტრზე და ისროდა ამ ხრახლულიან ტყვია. ძალიან რამოდენიმე 1000-ია მხოლოდ გამოშვებული, იმიტომ რომ ეს მხოლოდ გარკვეულ სპეციფიურ ვიწრო წრეზე იყო ამისი მოთხოვნა. დღესდღეობით რა ეღირება ეხლა? ძალიან ძვირი ეღირება ძალიან. არ ვიცი, მართლა გითხრათ, არც შემხედრია. საქართველოში არ მგონია. არა მგონია საქართველოში. შემდგომში თვითონ Browning-მა ამ
ვინჩესტერს უძახით დღემდე, იდეომა, აი ეს ვინჩესტერი პატენტი იგივე ეს ჩამკეტი მექანიზმი, ზოგი ამას მიიცენ ჰენრის კაუჭად, ჰენრი არა, ეს ცოტა სხვა არის. გააკეთა ამისი იმის მე რაც ვინჩესტერმა გამოუშვა 30 კალიბრზე, გააკეთა 1874 წელს გააკეთა ამისი მსუბუქი ვერსია, ძველი კარაბინის მსუბუქი ვერსია, რომელსაც ძალიან კარაბინის სახელად იყო ცნობილი და ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობდა მონადირეებში, მაგრამ საბოლოო მაინც იყო 1894 წლის ვერსია, რომელიც 21 საუკუნის დასაწყისამდე გამოიცემოდა. ეს არის ის სტანდარტული ვინჩესტერის კარაბინი, რომელიც ითვლება მწვერვალად, ამას განვითარების მწვერვალად და ძალიან ბევრი არის საქართველოს. მე როსიმ გააკეთა მაგისი ანალოგი, ან ძალიან ბევრმა ქვეყანამ გამოუშვა, მაგრამ ვინჩესტერის ეს ითვლება ყველაზე აი მდგრად და ყველაზე საიმედო იარაღად. არის 30 ვინჩესტერზე და ყველაზე საინტერესო რაც არის აღნიშნული კარაბინი, აი ძალიან საინტერესოა, 300,000 ცალი რუსეთმა შეუკვეთა თავისი ჯარისთვის. ოღონდ კალიბრი იყო 7.62-54. აი საქართველოში მინახავს. მართლა? მე არ მინახავს. ეს ბოდიში რომ მეფის რუსეთს საუბარი, აი მოსინის კალიბრის იმაზე არის, ეს ჩაოლებრივი დამტენი როგორც აქ ბერკეტის დამტენის სისტემა, აი ზუსტად არის მილოვანი მილის მაგვარი ჭიდი, რომელიც იდება საქართველოში არის ზაზა? კი, მინახავს, 1-2 მინახავს, კი. ძალიან ისეთი იშვიათი არის, 300,000 ცალია და ეს არის ერთ-ერთი პირველი, რომელსაც აწერია ანგლისკი ზაკას, ანგლ ზაკას, რუსულად ანგლ ზაკას იაწით აწერია რა, ტვერდი მაგარი ტვერდი ზნაკეს, მაგარი ამითი წერია და ძალიან ისეთია რა, კოლექციონერებისთვის წარმოადგენს ძალიან დიდ საძე, ვინც აგროვებს თქვა გრძელულიანებს, მაგათთვის არის საკმაოდ ისეთი. გაკეცინება და ეს რუსული ბევრი იარაღი ძალიან არის შემოდიოდა არხანგელსკიდან და იქ ეთყობა ფინეთი ხო რუსეთს ეკუთვნოდა, იქ ეთყობა რაღაც საწყობები იყო, სადაც იქ ხდებოდა მაგათი დალაგება და ძალიან ბევრია ეს რუსეთის არმიისთვის განკუთვნილი კოლტის და ამერიკული იარაღები ფინეთში დღემდე შეგიძლიათ იშოვოთ ფინეთში, რომელიც თუ გაქვთ ფინეთთან კავშირი, საკმაოდ ისეთი ადვილად საშუალო. ადვილი არა, მაგრამ შეიძლება თავისუფლად იშოვოთ. შემდგომი 1896 წელს მორჩა, ესე ვთქვათ, ბრაუნინგის და ვინჩესტერის ურთიერთობა. იმიტომ რომ იყო რაღაც პროექტები, რომელსაც ვინჩესტერი არ მიდიოდა, არ აკეთებდა მაგასთან ურთიერთობას. ერთ-ერთი წყალგამყოფი ხაზი იყო ბრაუნინგ ავტო, ეს არის 1900 წელს მოხდა ამისი ჩაშვება წარმოებაში, მანამდე ქონდა მოლაპარაკება ვინჩესტერთან, ვინჩესტერმა უარი განაცხადა, ეს არის პირველი ნახევრად ავტომატური 12 კალიბრიანი იარაღი, რომელიც ითვლება საიმედოობის აი ეტალონად, 4 ტყვია ჭიჭი პლუს 1. ბრაუნინგ ავტო ქვია და ეგრევე ალღო აუღო FN ჰერსტალმა, ეს არის ბელგიური ფირმა, ოღონდ მან არის საკმაოდ საინტერესო მინიშნება, ანუ რა ხდება. ამერიკაში იარაღს სახელი ქვია წარმოებლის სახელი ქვია. როგორც რუსეთში. ხო, კოლტი არა, რუსეთში მაინც ის ქვია ინჟინერის. ეს არის ევროპული ისა სისტემა რა, ევროპაში ეგ წესი. და რუსეთმაც ავტომატურად ეს გამოიღო. ამერიკაში არის კოლტი, არის ისა ვინჩესტერი, სპრინგფილდი, იქ არ ქვია ინჟინერის სახელი. და ევროპაში უკვე დაიწყეს, თქვათ, FN ჰერსტალმა თავისი სახელი ამოიღო, ამაზე აწერია FN-ი, მაგრამ მოდელს ქვია ბრაუნინგი. ანუ მაკაროვი, ბრაუნინგი, ტოკარევი, ვალტერი, ერთადერთი ლუგერმა დაარქვა პარაბელუმი. იმიტომ რომ ეს, მაგრამ მაინც ევროპაში თელ სოფლიოში პარაბელუმი იყო კომერციული სახელი, მაგრამ მაინც ლუგერად მოიხსენიება რა და როგორც ბორხარტი. ამიტომ ეს იარაღი 1905 წლის ავტო, როგორც კი კატასტროფული სიჩქარით გაიყიდა, თვითონ ბრაუნინგი FN ჰერსტალი არ ელოდა ესეთი სიჩქარით ამ იარაღის გაყიდვას და ყველაზე ის იყო რომ 10,000 ცალი ბრაუნინგმა თავისივე მოთხოვნით წაიღო ამერიკაში. ძალიან შემჭიდროებულ ვადაში გაიყიდა ესე რომ თვითონ ამერიკელებიც არ ელოდნენ რომ ესე გაიყიდა, რემინგტონმა მიმართა თხოვნით
FN Herstals ბელგიელებს და ბრაუნინგის მხარდაჭერით ლიცენზია იყიდა, რომ ამერიკაში გამოეშვა. 70-იანი წლების შუამდე გამოდიოდა აღნიშნული იარაღი. ანუ ერთ-ერთი უდიდესი წარმოების იარაღია რა. ფანტასტიკური საიმედობა აქვს და რუსების არის საბჭოთა კავშირში ხო MC. აი რა MC არის საბჭოთა კავშირის ტექნოლოგიისთვის მორგებული ბრაუნინგ ავტო 5, იმიტომ რომ იქ რაღაც გარკვეული თქვა საინჟინრო ტექნოლოგიები, რომელიც საბჭოთა კავშირში არ ქონდა, გაამარტივეს, მაგრამ ეს MC მაინც ითვლება ერთ-ერთ რაღაც ისეთ ბრაუნინგსაც დამახასიათებელი აქვს A5 სხვანაირი კუთხე. ხო, ეგეთია ზუსტად, ხო, ეგ არის, მაგის. გაგეცინება და 1905 წელს ბრაუნინგმა გადაწყვიტა, რომ ნადირობა არ არის მხოლოდ და მხოლოდ აი ხო შენ მონადირე ხარ და შენ მიხვდები. ბრაუნინგმა გადაწყვიტა, რომ არ არის მხოლოდ ნადირობა არ არის მხოლოდ და მხოლოდ არისტოკრატების საქმე და გამოუშვა პირველი ვერტიკალკარი ბრაუნინგის. 1905 წელს გამოუშვა სანადირო ორლულიანი თოფი, რომელსაც ქონდა ვერტიკალური განლაგება ლულების. ანუ პირველი ვერტიკალი გააკეთა ბრაუნინგმა გააკეთა. ანუ ეგ თოფი, რომელიც ეხა სპორტსმენებში ეს სტენდის როლა ფანტასტიკური არის, კახროა ხაჭაპური ჩემი რაღაც მოგითხა მე სტენდებს ყველა საკითხი. ის მამუკაში ლაკაძე, აი როგორ ისვრია, იმიტომ რომ მე ხო ეხა სროლა ვიცი. ის კატასტროფა, ის უნდა გუმანით ესროლო რა და აი ფანტასტიკურად ისვრიან. აი ეგ ვერტიკალური თოფი არის პირველი ბრაუნინგის და ძალიან დიდი ხანი გამოდიოდა და ძალიან პოპულარული იყო. ამიტომ ეს ბრაუნინგის ზეგავლენა არ არის მარტო თქვა მოკლეულინებში ხე მე ცალკე გავჩერდებით, მაგრამ შაშხანები თქვა გრულულიანი არ, მაგრამ ცალკეა აღსანიშნავი ბრაუნინგის როლი ავტომატური იარაღებში. პირველი დაზგური, დაზგური და რომელთაც დასაყენებელი ტყვიამფრქვევი გააკეთა ბრაუნინგმა. 1896 წელი იყო, რომელიც ამერიკის არმია შეიარაღდა მაგით. პირველი გაძლება, პირველი ამ იარაღის მონათლა მოხდა ამერიკა ესპანეთის ომში კუბაზე და ფანტასტიკური შედეგები ჰქონდა და ფანტასტიკური ის ჰქონდა, რა ქვია. მაგრამ იყო წყლის გაცივება. როგორც მაქსიმკას როგორც ეძა ხო ესეა. მე მიხვდა ბრაუნინგი რომ კაცო ეს წყალი ისეთია რა, იმიტომ რომ მაგალითად უხდება რა, თოვს ყრიდან მე ზამთარში ხო? ამიტომ გააკეთა ჰაერი იგივე ტყვიამფრქვევი გააკეთა ჰაერის გაგრილებით. ჰაერის გაგრილებით ისინი დაამატა რა ეს მრგვალი ნახევრად წრეები როა რა ტყვიამფრქვევის ლულებს მაგიტო აქვს რომ ის ადვილად ახტება იზრდება ფართობი ლულის და სითბო გაცემა ადვილად იმას ხდება რა ქვია გაგრილება. მაგრამ ერთი ის იყო რომ არ ქონდა ლულის გამოცვლის ტექნოლოგია. ეს იარაღი ეს ტყვიამფრქვევი პირველ მსოფლიო ომში იქნა გამოყენებული ამერიკელების მიერ ძალიან დიდი როლი ითამაშა ამან თვითონ რუსეთმაც იყიდა და მაშინ ამერიკელებს ქონდათ სოშოს სისტემის ფრანგული ტყვიამფრქვევი, რომელიც ნუ კატასტროფა იყო რა, ადვილად იძლებოდა ამას ქონა იჭედებოდა რა და გასროლა ნაკლები ხდებოდა და მე მაინც რუსულ აბრევიატურაში თქოს ვეძებ რა თბილისს გადავწერქო ნუ რა ვქნა სამწუხაროდ ესე ვარ ხო და ამიტომ ამერიკელ ჯარისკაცებს ძალიან გაუხარდათ რომ აღნიშნული ტყვიამფრქვევი მივიდა. შემდგომში მიდის ბრაუნინგის მოძიება და გააკეთა ტყვიამფრქვევი, რომლის 12.1 ანუ 50 BMG მაგ კალიბრზე გააკეთა ტყვიამფრქვევი, რომელსაც დღემდე იყენებს ამერიკის არმია. ეს არის როგორც საზენიტო, ასევე გამოიყენება ჯავშან ტრანსპორტიორებზე. ოღონდ მან მოხდა მაგათი ტექნოლოგიური, რა თქმა უნდა, გაუმჯობესება და მთავარი ის არის, რომ ამერიკელებმა დაიწყეს ლულის გამოცვლა. ანუ მოიფიქრეს ტექნოლოგია, რომ ამის ტყვიამფრქვევს ლულა როგორ სწრაფად უნდა გამოეცვა, იმიტომ რომ ძველი ბრაუნინგის მოდელში ლულა რო გამოგეცვალა, ხო, ხელახლა უნდა აგეწყო მერე სასხლეტი მექანიზმი და სამიზნე და აქ ისე გააკეთეს, რომ არაფერი არ ჭირდება ერთი მოძრაობით ცვლი და დღევანდელ დღეს ეს 12.1 მმ-ის ტყვიამფრქვევი დღემდე არის ამერიკის შეიარაღებაში. 308 კალიბრს, 12.1, ბოდიში 12.1 მმ-ის.
რაც შეეხება პირადად არსებულ პირად ავტომატური იარაღზე, პირველი მსოფლიო ომის დროს არის ესეთი როგორ გითხრათ, არის ესეთი იარაღი, რომელიც არის უმნიშვნელოვანესი, ქვია BAR, Browning Automatic Rifle, რომელიც BAR-ი, რომელიც 8-12 ყვიას კლასიკა იყო, რომელიც აი როგორ არის, იცი რომ აი ეხაც გამოდის Browning BAR-ი და აი მარსკაია სვინკაროა, ხო იცი, არც ზღვის არის, არც გოჭი, ანუ არც პირადია, არც ტყვიამფრქვევია, მაგრამ არის ფანტასტიკური იარაღი რა, რომელიც ამას ჯარში ძალიან მოეწონა, დღემდე გამოდის და იყო ძალიან ბევრი ჯარის შეიარაღებაში და დღემდე მუშაობდა. რაც შეეხება პირად ჯარის იარაღს, გაგეცინება და პირველი პომპა გააკეთა Browning-მა. პირველი მსოფლიო ომის დროს პიონერი იყო რა. ყველაფერში ეს უყურეთ საოცარი რაღაცა მოხდა. 2-0 კარტეჩი იყო შიგნი და პირველი ესენი გააგზავნა იმაში რა ქვია დაარქვეს სანგრის ცოცხი და გააგზავნეს პირველი მსოფლიო ომის დროს ჯარში. ფანტასტიკური შედეგი ჰქონდა. იმიტომ რომ მაშინ გერმანელებს ჰქონდათ ბერგმანის ხელის პისტოლეტ ტყვიამფრქვევი, რომელიც ფანტასტიკური იყო და დაუპირისპირდნენ ესენი. იმიტომ რომ ამერიკელები სპრინგფილდის და იმის შაშხან დიდი შაშხანი ჩანგრებში ვერ ომობდნენ რა და ეს ისეთ რაღაცა შვებოდა რომ გერმანია ომის დროს დაემუქრა ამერიკელებს ჰააგით. რომ ესო გარჩე ისეთი იარაღია, რომ ჰააგა თქვენ გიჟი ხوار. რა ჰააგაში კარტეჩი იყო. ანუ სპობდა. მე აღნიშნული იარაღი შემდგომში უკვე შაშხანის გაკეთების გარეშე დაუდა მისცეს პოლიციას დაარქვეს არეულობის იარაღი, ესე ერქვა ინგლისურად და უფრო მოკლე იყო. ანუ ფანტასტიკური იარაღი იყო, განსაკუთრებით გამაჩერებელი ეფექტით. ანუ ეს პომპა მე საქართველოში მქონა შეხება ამერიკელი სამხედრო ექიმები იყო შემთხვევით შევხვდი რა და რაღაც პომპაზე ვლაპარაკობდით და აი ეს გადატენის ხმაო უნივერსალური გამაჩერებელი ეფექტიაო რა კაცი რომელიც შენთან მოდის და ამის ხმას გაიგებსო უნდა გაჩერდესო იმიტომ რომ იცისო რომ ესვრიო რა ანუ ვიძახის თუ სახში გივარდება ამერიკაში ესე ვიძახითო რა ყოველთვის ჩერდება მაგ ყოველთვის ჩერდება ეს არის უნივერსალური ანუ პირველი პომპაც Browning-მა შექმნა რა ეხა რაც შეეხება თვითონ Browning-ის და თქვა სხვა ფირმების თანამშრომლობას მათ მოხდა ესეთი რაღაცა Winchester-ს დაშორდა 1896 წელს 1896 წელს დაიდო ხელშეკრულება ესეთი ჯენტლმენური შეთანხმება მოხდა Colts და Effenherstal შორის ანუ Browning-ის ნაწარმოები იარაღები Colts ჰქონდა ოფიციალურად ნებართვა რომ გაეყიდა ამერიკის ტერიტორიაზე დიდ ბრიტანეთში და ირლანდიაში სხვაგან Colt-ის Browning-ის ნაწარმოებების პროდუქცია არ იყიდებოდა Effenherstal-ს ევროპის ყველა დანარჩენ ტერიტორიაზე. ოღონდ მათ მოხდა ესეთი რაღაცა, რომ ამერიკაში Browning-ი აწარმოებდა იარაღს, რომელსაც ჰქონდა ლულის მოკლესვლა და ევროპაში აწარმოებდა იარაღს, რომელსაც ჰქონდა თავისუფალი საკეთო. თუმცა მე მოხდა ამისი აღრევა უკვე 1903 წლიდან, მაგრამ დასაწყისში ეს იყო. შემდგომში ის იყო, როცა 1903 წლის იარაღი Colt-ი, რომელსაც ვილაპარაკებთ, ჩაეშვა წარმოებაში Browning-ს და Colt შორის მოხდა ესეთ შელაპარაკება, რომ მინიმუმ დღეში 100 ცალი იარაღი უნდა გამოსულიყო და Browning-ს ჰქონდა წილი 40 ცენტი თითო იარაღიდან გაყიდვიდან. ანუ მილიონებით იარაღი იყიდებოდა просто. აბა რა იქნებოდა? ხო და ნუ აი ტიპი და ბოლოს მოზესი გარდაიცვალა 1928 წელს და მაგისი ბოლო იყო თოფი, რომელიც ვერ დაამთავრა. და შემდგომში უკვე ბოლო მაგისი ნაწარმოები არის, რომელსაც ვილაპარაკებთ, ეს არის High Power-ი, ევროპაში ქვია Grand Power-ი, ზოგან ბოლოს დაარქვეს El Capitani ეს მოდელი, რომელიც ითვლება პისტოლეტების წარმოების ერთ-ერთ აი მწვერვალად და ეხლა აი მოუყვები ეხლა ამ იარაღმა მეორე სიცოცხლე შეიძინა და მაგასაც მოუყვებით და როგორ მოკლედ Browning-ის წარმოება Browning-ს აქვს ძალიან დიდი როლი პისტოლეტების წარმოებაში. Browning-ი დაახლოებით იწყებს პისტოლეტებზე მუშაობას ამერიკაში 1896 წელს
დაიწყო მუშაობა 1897 წელს აიღო პატენტი, ეს არის კოლტი 1900. უნდა იცოდეთ მაგ პერიოდში რას წარმოადგენს იარაღი, ეს არის მეგობრებო, ბოდიშთა გაგაწყვეტ ყველა იარაღი შემოწმებულია, მეგობრებო, გამიხტული, ასე რომ მაგაზე მოღა დაწერთ. ეს იარაღი, აი, უყურე, ეს იარაღი, აი თუ შეგიძლია რომ ანახო. აი ეს არის, ამას დეტალურად ვიტყვი რა არის როგორ. ჩემ მეგობრის არის. ძალიან ცნობილი აუქციონზეა ნაყიდი, ცნობილი კოლექციონერისგან. არის უიშვიათესი, მე ეს არ მეგონა თუ საქართველოში იყო, რომ ითხრეს რომ ვიყიდო, ყვაჩა მომივარდა, ზაფხულზე სიმართლე გითხრათ და აი სანამ მიიღებდა, ფასი შეიძლება რომ მაინც არ ვიცი სიმართლე გითხრა, არ ვიცი, მაგრამ უძვირესია. ნუ წესძვირი უნდა იყოს, ხო, ხა არ მიკითხია, ხო იცი. ეს არის კოლტი 1900, რომელიც ეს არის პირველი პისტოლეტი, რომელმაც ზმნა სლაიდ გაცურება დაამკვიდრა როგორც არსებით სახელად. და სიტყვა სლაიდერი მოდის ამისგან. სიტყვა სლაიდერი მოდის ამისგან, დაახლოებით აი ესეთი გადატენვა ხდება და რაც თავარია. აი ეს ხო სამიზნეა. ეს არის ამაზე მე გავუწევ. ეს არ ვიცოდი. ეს რა ქვია, მცველი. სამიზნე ჩამოდის ქვემო და რაც არ უნდა ქნათ, ეს არ ურტყავს. არ ურტყავს ნემსას. არ ურტყავს. ერთხელ კიდე გააკეთე ზაზა რომ მაყურებელმა კარგად ნახოს. არ ურტყავს ნემსას. ეს ამ მოხსნი, ეს დაკეტა. ეს არის ფანტასტიკური იარაღი. ესეც ბრაუნინგის. ეს არის ბრაუნინგის თავდაბოლომდე. ეხლა უყურე რა ხდება. 1900 წელს რო გამოუშვეს, პირველი 100 იარაღი შეისყიდა ამერიკის ჯარმა. უყურე რა ხდება, ამას მე უკვე როგორ ნიუანსებს აქცევს ყურადღებას. უყურეთ გადატენვის, ხო, თან ემბლემა, პირველი ემბლემა კოლტის არის წრეში ჩასული. აი ეს არის პირველი ემბლემა, კოლტის არის წრეში ჩასული. ეხლა რა შეეხება ამ წერილს? თქვენ შეგიძლიათ კოლტს მიმართოთ და დაახლოებით $100 ღირს ერთი წერილი, 3 თვე უნდა და კოლტი მოიძიებს თავის არქივებში და გეტყვით რომელი იარაღი როდის არის გამოშვებული და სად არის გაგზავნილი. კერძოდ ეს არის უიშვიათესი იარაღი და გეტყვით რა ხდება. ეს იარაღი როგორც გითხარით 1900 წელს იყო ნაწარმოები, 1900 წელს გამოუშვეს, სულ არის 4000 ცალი. არის ლულის მოკლე უკუსვლა, ამას ვერ დავშლი, მაგრამ მეორეს დავშლი, იმიტომ რომ ამის დაშლა ურთულესია, სადაც ბრაუნინგის საყურე, რასაც ქვია, აქედან იწყებს განვითარებას. იმას ახსნი, რას ნიშნავს ბრაუნინგის საყურე. ეს არის რევოლუციური გადაწყვეტილება, როდესაც მაგანა იყო მე შემდგომი პატენტი. ანუ ზაზა, სოფლიოში არის 4000 ცალი და ერთი არის ჩვენთან. ხო, მაგრამ ეს კიდევ სხვა არის. უყურე რა არის. 1000 ცალი აიღო ამერიკის სამხედრო ჯარმა და ბოდიში 100 ცალი აიღო ამერიკის სამხედრო ჯარმა და მერე 250 ცალი შეუკვეთა ამერიკის საზღვაო ძალებმა. აი ეს იარაღი პირდაპირ აქ წერია რომ გამოშვებული არის 1900 წელს და ეს არის პირველი აქ იუს ნევი აწერია უბრალოდ ვისაც ქონა იმან წაშალა ძველი ადრეა რა და ფლობელი დაუკავშირდა ძალიან ცნობილ რესტავრატორებს თურმუცნაიმოს ამერიკაში და უარი უთხრეს რომ ამას კი აღიდგენთ პრობლემა არ არისო მაგრამ ეს ამ იარაღს ფას არ უკარგავს და ეს თან ვიცითო რომ ძალიან ცნობილი წიგნებში არის ეს იარაღი უშუალოდ არის კოლტის წიგნებში და იმას შესული რა და ამიტომ ახლა ამის აღდგენა უკვე არ გირჩევთო თან ძალიან ცნობილი ადამიანისგან იყიდა ანუ ძალიან ცნობილი კოლექციონერი იყო ვინც გაყიდა ოჯახმა გაყიდა ეს რო გარდაიცვალა და ძალიან ცნობილ აუქციონზე იყიდა რა და ვიცითო რაც არის ამიტომ ამას ესო არ უშლის ხელსო რა ამიტომ პირველი ისა დღეს ცოტა მოგვიანებით ვილაპარაკებთ უბრალოდ საკოლექციო სისტემაზე რა და როგორა მოკლედ ეს არის 22 იარაღი, რომელიც გაგზავნილი იქნა ამერიკის სამხედრო საზღვაო ფლოტში და გადაეცა გენერალურ აგერ აწერია გენერალ სტორეკიპერ და ეს არის პირველი 50 ცალიდან ეს გადაეცა ამერიკის სამხედრო ფლოტის მთავარსარდალს, სარდლობას, უმაღლეს იმას რა უმაღლეს სარდლობას და ითვლება ერთ-ერთ აი უიშვიათეს US Navy-თან აი ეს როგორ არის ცით რომ საკოლექციო იარაღებში განსაკუთრებული ფასობს სამხედრო კონტრაქტი. ამიტომ ეს არის ერთ-ერთი პირველი სამხედრო კონტრაქტი. აღნიშნული იარაღი, ოღონდ პირველი ნომერით, ანუ სერიული ნომერით პირველი გადაეცა ამერიკაში ძალიან ცნობილ
იარაღის შესახებ ჟურნალის, მაშინდელი ჟურნალის თავარ რედაქტორს, რომელმაც ეს ძალიან დიდი ხანი ისროლა და განაცხადა, რომ 6000 გასროლაში მქონდა მხოლოდ 7 ცალი გაცუდება, ისეც იყო ტყუის ბრალი. თუმცა ამ იარაღმა ვერ პოვა დიდი განვითარება. ეხლა რა ხდება ამ იარაღს? ეს არის პირველი იარაღი, რომელიც ამერიკაში წარმოადგენთ არის რევოლვერების კულტი და რევოლვერების კულტის მერე პირველი იარაღი შემოვიდა. გაცილებით მარტივია ვიდრე იყო ბორხარტი და გაცილებით მარტივია ვიდრე იყო მაუზერი. ოღონდ ჯერ კიდევ ძველი ინერციით პირადი იარაღების წარმოება ხდებოდა და დაგეგმარება ხდებოდა როგორც აქვს შაშხანებს. შაშხანებს სასკლეთის წინა აქვს ჭიდი განლაგებული, ხო? და ბერგმანიც ესე იყო, ანუ მაუზერიც ესეა, ხო? პირველი იყო ბორხარტი, რომელმაც წარში ჩადო და იგივე გააკეთა ბრაუნინგმა. ოღონდ ეს გააკეთა ბრაუნინგმა გააკეთა ისე რომ ლულას აქვს 2 წერტილზეა ლულა განლაგებული და 2 წერტილით იწყებს ლულის მოკლესვლას და გაცილებით უფრო ნაკლებად აქვს შეფერხებები აღნიშნული იარაღი. აღნიშნული იარაღი 4000 ცალია ნაწარმოები არის 9 მმ, ოღონდ კალიბრი არის 9.23. ეხლა რატო არის ეს 9.23? 9.23 არის ძველი რევოლვერის ტყვია, რომელსაც ეს რიმ კიდე რაც აქვს ის მოაშორეს და მაშინდელი ნიტროპორახის ჩაყრის სიმჭიდროვე არ იძლეოდა მეტის საშუალებას, რომ ნაკლები შეგემცირებინა რა ლულის ისა ტყვის სიმაღლე, გილზის სიმაღლე, რომ თქვა ის ენერგია მიგეღო, რომ კარგად ეცესროლა და პლუს გადატენვაც ეწარმოებინა. ამიტომ იყო 9.23. აღნიშნული იარაღი სულ არის გამოჩემული 4000 ცალი და როგორც გითხარით 150, 250 და 200. ანუ 600 ცალია სულ გაშვებული სამხედრო ნაწილებში. ორჯერ წავიდა სახმელეთო ჯარებში, ერთხელ წავიდა სამხედრო საზღვაოში და საინტერესოა აი ამათი მდგომარეობა. ეს არის ერთ-ერთი პირველი, იმიტომ რომ აი ეს გადატენის ფრეზერებით არის გაკეთებული. იმითი არის რა, ჩარხით გაკეთებული, მერე გადმოდის წინ. აი მაგასაც განახევთ მერე გადმოდის წინ და მერე უკვე როლს უთმობს. ეს არის ერთ-ერთი იშვიათი იარაღი, რომელიც არის 1902 წლის უკვე დაემატა უკვე კავალერისტებისთვის ეს რომ ჩამოკიდებული ქონოდა 1902 წლის მილიტარი მოდელი. კალიბრია ერთი და იგივე. ოღონდ აქ თავარი პრობლემა რა იყო, ლულის ტარის ფორმაც სხვანაირი გახდა, კუთხეც სხვანაირი გახდა და აქ ეს რო დაშალო რაღაცა კატასტროფა უნდა ხანდა. აქ დაშლის და ის წინა აქვს, ხო ზაზე, ის ქვია ზოლები ასე თქვა. ხო, ამასაც ჯერ კიდევ წინა აქვს. დაშლა, მეცე თუ გამომივიდა. იყოს თუ გინდა. არა. ხო და ამას დაემატა ისა ჭიდის ესა სლაიდერის გაჩერება. შეხედეთ? უყურეთ? აი ეს არის ბრაუნინგის სისტემა, როცა ლულა ქანაობს და 2 წერტილზეა. და ამის დაშლა გაცილებით მარტივი, ნახე რომ ამას რომ ლულას გახედო, ასე იფიქრებ რომ ახალიაო რა. ეს არის ინგლისში და ყველაზე მთავარი რაც აქვს, ეს განეკუთვნებოდა სამხრეთ აფრიკის სამხედრო ძალებს და სამხრეთ აფრიკის ჯარის იარაღის ნომერი აქვს მინიჭებული. აღნიშნული იარაღი მომძებნოთ, იმიტომ რომ ამის ისეც აქვს. ყველაფერი საბუთებით არის, მაგარია. უყურე, აღნიშნული იარაღი ნაწარმოები არის კოლტი. კოლტმა აწარმოა 1906 წლის 23 მაისს. ხო, ეს არის 1923 მაისო? ხო, აგერ წერია, აი. ჩემი დაბადების დღეს გავუკეთე. ხო. 26. უბრალოდ ეს 1900-ზე, მე 1700-იანი ვარ. 1900 და გაგზავნილი არის კოლტის იმაში წარმოებაში ლონდონში. აი ლონდონმა მერე გადასცა იმას სამხრეთ აფრიკას. სამხრეთ საინტერესო. და სამხრეთ აფრიკას გადასცა, ეს გადავდოთ. აი ესეთი იმითი მოდის კოლტის არქივიდან წერილი. ეს $100 როგორც იქ დაურიცხავ, ამას გიგზავნიან. არა, როგორ არის, იცი რომ ჯერ აკეთებ შეკვეთას,
სამი თვე ეძებენ, წინასწარ არ იხდი ფულს. მერე მოგდის რომ გეუნებიან რომ ჩვენ ვიპოვეთ მონაცემები და აი მერე იხდი უკვე 100 დოლარი. ეს რომელიმე საიტზეა თუ ოფიციალური? კოლტ არქივი, კოლტის საიტზე რომ შეხვდეთ, იქ არის ოფიციალური ის არის ძალიან ცნობილი ქალია, რომელიც ამას აკეთებს. მოკლედ ამას მერე ავაწყობთ, არის აი ეს არის პირველი 1902 რომელიც გაგზავნილი იქნა სამხრეთ აფრიკის ჯარში. ეს გამოდიოდა სპორტული მოდელიც, ცოტა აი ესეთი ფორმის სტარი ქონდა, აი ეს მომრგვალებული ქონდა და გაგეცინებათ ბონი კლაიდს ქონდა, ბონი და კლაიდს რო იქ ერთი ქონდა და ჯონ დელინჯერს ქონდა. მაგათ საყვარელი 1902 ეს არის იკონურისა. შემდგომი არის უკვე ეს არის უკვე გვიანი მოდელი, სადაც ეს მოჩუქურთმება გაკეთებული არის ამერიკაში, ანუ აქ არ არის გაკეთებული, თქო ვინც იყიდა იმან გააკეთებინა და უყურეთ გადატენვა მოდის უკვე უკან არის და კოლტის ემბლემა უკვე წრეში აღარ არის ჩასმული. ეგი არ არის. ეს 23-ია ხო? 923-ია? კი, ეგეც 923-ია. ზაზარ, ამი დაკითხო, იცი, საბჭოთა კავშირში 923 ხმარ იყო რამე მაგალითად არა ხო? არა. ეხლა გამოვიდა ვითომ 921 აი მე რა მაგიჟებს იცი აი თხელი რო არის ზემოდან რო აი რა და მაგის წერილი იყო უნდა მოვძებნით წერილი იყო აღარ ნახე სად არის ხო კაი მოვძებნი მე ამისი წერილი იყო აი შო ეს არის ხო აგერ არის მაგის წერილი ეგ წერილი ეს ეგ ჩემი არაღია აგერ აი და ჩემის მისამართი წაწერია რომ აი აქ გამომიგზავნეს და გამოშვებული არის 1919 წელს. ეს არის 1919 წელს პიტსბურგში, პენსილვანიაშია გაგზავნილი 1919 წლის 4 ნოემბერს და გაგზავნილი არის მაღაზიაში გაიგზავნა 4 ცალი. ეს არის ერთ-ერთი. ანუ 4-დან 1-ია რა. 1919 წლის ნოემბერში. ეს საქართველოში აქვს იმეს? არ ვიცი, სიმართლე გითხრა. ქონდა, იმიტომ რომ 923 შეიძლება ვიღაცებს აქვს კალიბრი, იმიტომ რომ ამდენ მე მაქვს ეს ტყვიები და იშოვება ისე დამტვირთები? არა, ეგ არის იგივე სუპერი იყიდებოდა აქ. ხო. 38 სუპერი, ოღონდ სუპერს აქვს ენერგია ორჯერ მეტი. ამიტომ თუ სუპერს იშოვით, ამით არ უნდა ისროლოთ, გადატენვა ის არის რა, მაუზერი შოტეტეს უფრო მეტია დაში. ამიტომ ეს გააფუჭებს ის რო ისროლო. კი, გააფუჭებს ის რო ისროლო, ამიტომ ჯობია რომ ეს არის მოსაკვეთო. არის საქართველოში არ არის დაჟე ამერიკაში ჭირს ამის თქები ამ სუპერს ტენიან რა ანუ სუპერს ყიდულობენ იქ არის ხახლა დაუჯერე ხა არც ერთი ფაბრიკა არ უშვებს ამას აღარ უშვებს იმიტომ რომ ეს ცოტა იარაღი არის ძალიან ცოტა მაგალითად ეს არის სულ აი კოლექციონერებისთვის რაღაცა პარტია ხო შეიძლება ხო მაგრამ როგორ არის ამ იარაღით ვერ ნუ კი ისვრი მაგრამ როგორია ხა მართალია კოლექცია აღარ ისვრი რა მე ხო მაგრამ არ ვისვრი მენანება რა 126 მენანება რა გულოფუჭდება თორე სრულად არ მენანება ისტორია გიჭირავს ხელში 126 რო გაფუჭდეს არსებობს მეტალის დაღლა ნემსი გაწვდეს ის სად ნახავ ხო ამიტომ სასრულად სხვა იარაღი თანამედროვე შეგიძლიათ ესენიც მაგრამ ნუ ეს ის არის შემდგომი ეს არის თქო სპორტული გამოშვებული არის 6000 ცალი და ეს არის 28000 გამოსემული რა ამიტომ ეხლა რამდენი უნდა იყოს დარჩენილი ხო წარმოიდგინე 100 წელი გავიდა 28 წელს შეწყდა ამ იარაღის წარმოება რა და ნუ აღარ 100 წლის წინ უკვე აღარ არის ბევრი გამოსული რა ამიტომ ის ბიზნესიც აღარ ყიდულობს რა შეაწყობს ახლა ბევრი არის ყიდ ამერიკაში არის ოღონდ გიმზადებენ შეკვეთით არის Buffalo Arms Company და შეკვეთით გიმზადებენ რა არ არის ძვირის არღის და თვისაც უნდა ყიდულობს თუ არა და 38 სუპერი შეუძლია გადატენოს რა ამოაკლოს აქ იქ არის სპეციალური იმასა აქვს ხორნაცა აქვს სპეციალური წიგნია სადაც წერია სხვადასხვა იარაღების რამდენი დენთი უნდა ჩაყარო რომ მიიღო ის ენერგია რაც არის და უნდა ამოაკლო იმიტომ რომ ამათ აქვს მაინც მეტალის დალღა და გაფუჭდება შემდეგი რევოლუციური ნაბიჯი რომელიც მოდით ჯერ ამერიკის ისტორიას გავყვეთ და მერე გადავიდეთ ევროპაზე შემდეგი რევოლუციური ნაბიჯი რომელიც კოლტმა გააკეთა ეს არის კოლტ 1903 ამიტომ მოთხოვნა იყო გაკეთებული იყო ჯიბის მოკლე და პატარა იარაღი და რომელიც კოლტმა გააკეთა 1903 ეს არის ბელგიაში გამოშვებული ვიტყვით 1903 წლის იგივე ოღონდ დიდი იარაღის შემოკლებული ვარიანტი ბევრი მეკითხება ხოლმე და აი 1903 ეს არის იმ წელს გამოშვებული იმ წელს გამოშვებული მოდელი 1903 M1903 მოდელი ეს არის ეს უიშვიათესია ეს 1903 წლის მოდელი იმიტომ რომ ეს ხო და ხო გეტყვი ახლა რატო აუ რა ლამაზია
და ისეთია რა, პატარა რა. რა კლასიკა ნახე რა. შო. აი ეგ არა. ლამაზი რა. ეს გიოსია და ამიტომ უყურე ეს არის ტეტემაც აქედან მოიპარეს, ხო? ტეტე არა, ხო, მაქიდან ოღონდ უფრო იქიდან წირო კიდევ განახეთ. ეს არის გამოშვებული, ეს არის 1905 წლის 6 აპრილს ნაწარმოები და ორი ცალი იარაღი გაეგზავნას ტრაიონს და AK Tryon and Junior Company ფილადელფია, პენსილვანიაშია გაგზავნილი ეს იარაღი. თავის საბუთით. ოღონდ უყურე ამას რა აქვს. ეს არის სულ არის 4 მოდელი და ამ იარაღს აქვს ეგეთი რაღაცა. ბუშინგი აქვს. პირველად აი აქ გამოჩნდა ბუშინგი. აი ეს როგორც Colt 1911 წელს. შემდგომ მოდელებს ეს არ ქონი. და რაც მთავარია, ამას დაარქვეს Colt Pocket Hammerless, თორე სინამდვილეში დახურული ისა აქვს რა, დახურული ჩახმახია, ხო? თორე Browning-ს აღარ. ნახე როგორი დაფერო აქვს, მოლურჯო. კი. უმაღლესი ხარისხის. ეს არის. ხო, და რაც მთავარია, უყურე რა აქვს. ვიღაც ამოვიდა იმ დღეს ზაზა რა ჩემი არავს რაღაცა ლურჯი ფერი დაკრავს და რომ გავაშავოდა აი მაგას აი ეგ არ თქვა მეორე ვიტყვი ახლა მე შემდგომში ვიტყვი აი ცოტა ხანში შენახვის იმაზე რომ გადავიდე უყურე რა არა აქვს ჭიდის დაცვა და პირველად გამოჩნდა ტარის მცველი ამ იარაღში პირველად გამოჩნდა ტარის მცველი ეგ არის ამერიკელების ერთ მოქმედებაში უნდა მოხდეს რომ ხელი უნდა მოუჭირო რომ გასახნეს ეგ არის პირველად გამოჩნდა ტარის მცველი და არ ქონდა მჭიდის დაცვა ანუ ბრაუნინგის ეს არის ბრაუნინგის ისა და აღნიშნული იარაღები არის ძალიან ბევრს უყვარდა ალ კაპონე დადიოდა 1903-ით იყო როგორც დეტექტივების, ასე განგსტერების და ბანდიტების საყვარელი იარაღი, იმიტომ რომ ადვილად ატარებელია, მალულად შეგიძლია ატარო, არ არის მძიმე, შეგიძლია მყელიდოს, ყელია, ამოსაღებად ადვილი არ აქვს წახნაგები და 7.65 მაშინ რომელიც ესე ბრაუნინგის გამოგონებული კალიბრია, საკმაოდ მაშინ გამაჩერებელი ეფექტი იყო, იყიდა ჩინეთის პოლიციამ, იყიდა სინგაპურის პოლიციამ, ბელგიამ შეაიარაღა თავისი პოლიცია ამ იარაღით გარკვეული პერიოდი, იაპონია გვიანობა 44 წელს შეწყდა ამის წარმოება, 1908 წელს ჯერ ქონა ეს პლასტიკატის ტარი ქონა, hard rubber ესე ვქეთ, მერე უკვე კაკლის და ოქროსფერი მედალიონი. აი ეს უკვე არის საინტერესო რა, აი ეს არის აწერია United States Property. 44 წლიდან ეს იარაღი, რომელიც პირდაპირ წერია, რომ გამოშვებული არის 1944 წლის 9 ნოემბერს და გაეგზავნა ამერიკის მთავრობას მასაჩუსეტსის სპრინგფილდში, როგორც საკომანდირო ოფიცერის იარაღად, იმიტომ რომ დაიწყეს მერე გენერლებზე ამის მიცემა. აუ რა მაგარია. აი ფანტასტიკური იარაღი არის, ეს არის უკვე 38 ACP 9-17-ზე. 9-17-ზე. ხო, ანუ ეგეც ბრაუნინგის გამოგონებული ტყვია. 9-18 მაკაროვია. 9-18 ეგ არის გერმანული პოლისი. კი ბატონო. ულტრა და ეს არის 9-17, რომელიც 44 წლამდე გამოდიოდა. აღნიშნული იარაღები, აი ეს არის აი ეპოქალური იარაღია, იმიტომ რომ ეს არის თავისუფალი საკეტი და ძალიან ბევრი ცნობილი პიროვნებას და იმას ქონა აღნიშნული იარაღი და აღნიშნული იარაღი ისტორიული იარაღია. ალაფარი იქნებოდა ესე რა საბჭოების მიერ. შეიძლება, მაგრამ მაშინ ამერიკელები უგზავნიდნენ საბჭოთა კავშირს რა, მაგრამ მაშინ უფრო იყო 45 კალიბრის, იმიტომ რომ მოდიოდა ტომსონები და 45 კალიბრი იყო, იმიტომ რომ ტანკებში შერმანი საბჭოთა კავშირის შერმანი და იმით ეარკობრათი რომ მოვდა, იქ პირდაპირ იყო ჩადებული რა. 45 კალიბრი და ტომსონები იყო ტანკებში ჩადებული და არის კიდე კარელიის ფრონტზე საბჭოთა ჯარისკაცების ცნობილი სურათია, რომელსაც უჭირავთ ისა ტომსონი. მომობენ იმით და ფრინავები დაფრინავებით შენ გაგეცინებოდა ისა რა ქვია პაკრიშკინი ეარკობრათი დაფრინავდა. სამგზის საბჭოთა კავშირის გმირი დაფრინავდა ეარკობრათი. კი, ფანტასტიკური ადამიანი იყო, მაგრამ ამავე დროს თუ შევადარებთ იმას ხო, თუმცა მე იყო მეორე კაჟედუბი, რომელიც სამგზის საბჭოთა კავშირის გმირი ის იაკით დაფრინავდა. ხო, ნუ რა მნიშვნელობა კრიტიკალავ მტერს, მაგრამ ნუ უბრალოდ ახსე ეს არის და იმიტომ რომ ეხმარებოდნენ მაშინ ძალიან. როგორც ჩვენ წინა გადაცემაში თქვით ტყვიების შესახებ,
ტყვიები, რომელიც წარმოებული ამერიკის მთავრობამ ფილიპინების ომის მერე გადაწყვიტა, რომ გადასულიყო 45 კარიბზე. ხო, აი ამას განახებთ წინა მოდელისაგან განსხვავებით, როგორც გითხარით, ყველა იარაღი შემოწმებულია. უყურეთ, არ ისვრის. თუ არ ჩადეთ ჭიდი. ეს არის ბრაუნინგის გამოგონება. კი ბატონო, ვალტერებს. ჭიდის დაცვა. ვალტერებს მერე გააკეთეს და ჰაი პაუერებს. ჰაი პაუერს კი ბატონო. მოკლედ, აღნიშნული იარაღი ესა ბრაუნინგს მოუვიდა შეთავაზება, რომ ხო მე მოდი ჯერ სხვა რამე ვთქვათ, მე ამაზე გადავიდეთ. ამერიკაში გაჩნდა მოთხოვნა, რომ პატარა პისტოლეტები ყოფილიყო ბრუნვაში. ანუ რასაც დეტექტივებისთვის ფარული ტარების დამსკი ქალებს რასაც უძახიან ისა. აღნიშნული პისტოლეტები, რომელიც მალული ტარებით არის გათვალისწინებული და რასაც უძახიან მეორე რიგის ეგრეთ წოდებული რაღაც მორგანმა რომელსაც გამოიგონა 25 ACP 635 500 წელი ტყვია გამოუგზავნა ბრაუნინგს და მოკლედ აი ეს იარაღი რომელიც 1905 წლის ვითომ მასლია რომელიც ბრაუნინგის სახელწოდებით დეფენ ჰერსტალმა გამოუშვა მაგრამ ეს ცოტა განსხვავებულია და ვიტყვი რა არის განსხვავება ეს არის 1908 წლის ვესტ პოკეტ პისტოლ ეგ არის ჩემი როგორც გითხარი მეუღლის ისა ძალამაზია ჩემი ისა რა ქვია მეუღლის ამის კალიბრი 25 ACP ხო 25 ACP ეგ არის ჩემი მეუღლის ბაბუის რომელიც სულ მაინტერესებდა საიდან მოხდა საქართველოში ეს არის ერთ-ერთი პირველი 4 ციფრა ნომერი აქვს არის ერთ-ერთი პირველი ნაწარმოები პირველი პარტიის არის ითვლება მაშინ ერთ-ერთი ყველაზე მაღალი ხარისხის ოღონდ რა იყო იცი რომ 25 კალიბრი იყო და ეს არის წარმოებული 1900 წლის 12 მარტს გაეგზავნა პეტერს რომელიც არის იარაღების მაღაზიები ქონდა ნიუ-იორკი, გამბურგი და კონსტანტინოპოლში. აი გახსოვს მაშინ რო ვთქვი და კონსტანტინოპოლიდან არის შემოსული სავარაუდოდ საქართველოში. ეს არის კოლტი 1908 რამდენის ხელში გავლილი ყოფილა. West Pocket Pistol, ანუ ჟილეტის ჯიბის იარაღი. ოღონდ რა განსხვავება აქვს ბრაუნინგის მოდელიდან 1905? ერთ-ერთია ვითომ ეს არის დაპატარებული 1903 წლის მოდელი. მე მაქვს ბეიბი. ხო, ეგ კიდე სხვა. ეს რა არის? უყურე ამას მცველი ცოტა სხვანაირი აქვს და დამატებული აქვს ტარის მცველი. იმიტომ რომ უმეტესობად ამ იარაღს იყენებდა ის ადამიანი, რომელსაც არ აქვს გამოცდილება იარაღთან იმ წარმოების რა, იარაღის ხმარების, ხო, რომელიც პროფესიონალია და მაღალ ადრენალინზე შეიძლება გაუვარდეს რაღაცა და ამიტომ დამატებული აქვს ჭიდის, ისა ბოდიში ტარის მცველი, რომ ადვილად ისროლოს. შემდგომი ეპოქალური იარაღი, რომელთაც იწყება კოლტის ბრაუნინგის ესეთი ეპოქალური ნაბიჯები არის 45 კალიბრი. როგორც გითხარით 45 კალიბრი, რომელიც ამერიკის ჯარმა შემოიღო, რომ სამხედრო კარტრიჯები, სამხედრო ტყვიებისთვის და პირველი კოლტმა პირველი დავალება, ერთ-ერთი დავალება, რომელიც მისცა ჯონ მოზეს ბრაუნინგს, მოზესას, რომ ყოფილიყო 45 კალიბრის იარაღი. ნუ ერთი მხრივ ძალიან მარტეს არ ვიცი საქართველოში არის თუ არა. ეს არის ნახე როგორი დაფერვა აქვს და როგორი შენახულია. ეს ინგლისიდან არის ჩამოტანილი. როგორი ტარი აქვს თან ნახე რაღაცნაირი რა. ინგლისში როგორ მოხდა არ ვიცი, მაგრამ უყურე როგორ არის 3 ცალი, ეს ძალიან ცოტა ხანი გამოდიოდა 1907 წლამდე გამოდიოდა. 2 წელი გამოდიოდა ძალიან ცოტა იქ გამოდიოდა. ეს მოდელი რომელია? 1905. 1905. პირველი 45 კალიბრის იარაღი. უყურე მონტგომერ ვარდენდ კომპანი ჩიკაგო ილინოისში 13 ივნის 1907 წელს გაიგზავნა 3 ცალი ეგ იარაღი. აუ რა ისტორია მიჭირავს ახლა. პირველი 45 კალიბრი. პირველი 45 კალიბრი არის ეგ. მოიცა თუ აუ ძალიან გიორგი არ გამიბრაზდება თუ დავშალი ესეთი დასაშლელია, ნახო. ეს არის პირველი 45 კალიბრი. აი ეს მაგიტო გამარტივდა. ვсё. უყურე რა განსხვავება. ამის დულამა ჩვენ ახლა როგორ დადის? იგივეა. ხო? ჯერ კიდევ იგივეა. ოღონდ უყურე რა ხდება. იგივე კი არის ჩემი მეგობარო, მაგრამ 45 კალიბრს აქვს გაცილებით მეტი
მუხტი და მეტი უკუცემ. ამიტომ უყურე შეადარე ხა იმის ლულა და ამის არა, ლულას შეადარე, მაგრამ რა ვიცი, ჩანს თუ არა. აი შეადარე აი ეს ჩანაჭდევები. უყურე? იმას ბოლომდე ჩადის, ამას ბოლომდე არ ჩადის. ამის წრეზია ფაქტობრივად. ხო, ქვემოთ უკვე სამკუთხედია. სოლისებური ფორმა აქვს და აი ეს მხოლოდ ნახევარი წრეა. აი ზუსტად ეს რევოლუციურმა გადაწყვეტილებამ მიიყვანა იქამდე, რომ აი ზუსტად ეს თუ არ გააკეთა, იყო სერიოზული ისანი რა, malfunction-ები. და ზაჯეშკები ქონა რა, როგორც კი ეს გააკეთა, ტიპმა ეგრევე მიიღო აბსოლუტურად უტყუარი იარაღი, რომელიც არ ტყუნობს, ესე ვთქვათ რა. აი მე ავაწყობ, გიორგი არ გამიბრაზდება ამის დასლაცი, მაგრამ ავაწყობ მე. აი ჭიდები ნახე რა. ხელებია სხვადასხვა. ხო, სხვა შორის განსხვავდება ამის 1902 წლის ჭიდები. უყურე, ვისაც თუ ვისაც ჩაგივარდებათ ეს ხელში. ეს არის ქვემოთ არის პირველი ვარიანტი, როგორც აწერია და ზემოთ არის გვიანი ვარიანტი. Colt 38 ავტო იმას სხვანაირად აწერია, ამას სხვანაირად აწერია. ანუ ჭიდებსაც დიდი მნიშვნელობა აქვს ზოგადად რა. არა, ამას ახლა არ აქცევენ ყურადღებას, მაგრამ ეს ორიგინალი ძველი მჭიდი, ეს ორიგინალი ამ მოდელისთვის განკუთვნილი მჭიდი. ეს ამ მოდელისთვის განკუთვნილი მჭიდია. მოკლედ 1905 წელს გამოუშვა Colt-მა Browning-ის 1905, რომელიც იყო რეალურად რევოლუციური ნაბიჯი და რევოლუციური ნაბიჯი 45, ეს არის პირველი 45 კალიბრის პისტოლეტი. 1907 წლიდან ამერიკის მთავრობა აცხადებს კონკურსს, რომ გააკეთოს პისტოლეტები, რომელიც ამერიკის ჯარი მიიღებს. ოღონდ 45 კალიბრის. Browning-ი იმ პერიოდში არის ევროპაში, ამიტომ სამი Colt-ის ინჟინერი წყვიტავს, რომ გააკეთოს Browning-ის გარეშე, Colt-მა მიიღოს იკრისეს რა, მოდი ესე ვთქვათ. Colt-მა მიიღოს მონაწილეობა იმაში კონკურსში, ოღონდ მიიღოს მონაწილეობა Browning-ის გარეშე, ოღონდ მან მოთხოვნა იყო უკვე დაემატა ტარის მცველი. აუცილებლად ტარის მცველი უნდა ქონოდა რა. აი ეს ხელის მოჭერით რა იმაშვება და 1907 წელში გამოუშვეს ძალიან ცოტა მცირე ტირაჟით აღნიშნული იარაღი, შეიტანეს რაღაც ცვლილებები, რაც მოითხოვა ამერიკის მთავრობამ, სამხედრო ნაწილებმა და გაუკეთეს ტარის მცველი. აი ყველაზე ცუდი ის იყო, რომ ვერ გათვალეს იარაღის წარმოება, რომ არ არის ეგრე ის კაც გენიოსი იყო რა, იმან იცოდა, ამათ მარტივად დაამატეს რა და არ არის 1+1 ყოველთვის 2. კატასტროფა მოხდა, კატასტროფული malfunction-ები გაჩნდა და ყველაზე საოცარი ის იყო, რომ უპრობლემოდ ისროდა ეს 1907 წლის მოდელი, უპრობლემოდ ისროდა კომერციულ 45 კალიბრის ტყვიებს, მაგრამ ამერიკის მთავრობას მაშინ აიარაღებდა ძალიან ცნობილი ტყვიების წარმოება, რომელსაც მაშინ ვილაპარაკეთ 22 კალიბრი მოიგონა United Cartridge Company, იმის ტყვიებს ვერ ისროდა. მიზეზი რა იყო? ნუ რაღაც ტექნოლოგიური ის იყო რა, თან თერმული დამუშავება ცუდი ქონა, ფუჭდებოდა იარაღი რა, ანუ წდებოდა რაღაცა და უხარისხოთ იყო შესრულებული რა, და ეთქობა იქ რახან სამხედრო იყო სხვა კრისობა მეგიცის ასე. ხო, კრისობა მეგიცის, ხო და ხო ეგიცი. იძულებული გახდნენ დაუკავშირდნენ Browning-ი ჩამოვიდა და დაიწყო მუშაობა. აი მაგისი მერე მაშინ ჩანს უკვე აღარ დავშლი ხა Colt-ი ყველაცა გაქვს დაშლილი. აი ეს ორი ეს დამიგრების სისტემა სერგა Browning, ანუ Browning-ის საყურე რასაც კი, რომელიც მოძრაობს რა. აი ის მოხსნით გადავიდა ამაში და გამოჩნდა უკვე 1911 წელი. მოყოლილი გვაქვს 1911 საიდან წამოვიდა, როგორ წამოვიდა, აღარ მოყვებით, ეს იყო უნიკალური იარაღი, რომელმაც აჯობა ყველას 6000 გასროლაზე ქონა მხოლოდ 12 შეფერხება, რომელიც თან დაიყო, იცი რომ ის 12 არ იყო იარაღის ბრალი, ტყუის ბრალი. დაშალეს და აღმოჩნდა რომ კაფსულის ბრალი იყო რა, ის ტყუები დაშალეს. და ანუ აღმოჩნდა რომ არის ფანტასტიკური იარაღი და მიიღეს, აი მე უკვე ჩვენ გადავდივართ 45 კალიბრის იარაღის ძალიან საინტერესო ისტორიას. ეგ არის ცალკე ისტორია, 45 კალიბრის წარმოება, აი ეს არის Colt-ის სამხედრო, როგორც გითხარით, აწერია United States Property, აღნიშნული იარაღი, ნაწარმოები არის გაგზავნილი არის 600 ცალი 1917 წლის 9 ივლისს სპრინგფილდში ამერიკის მთავრობაში. ეს არის სამხედრო წარმოების იარაღი.
სამხედრო ყოველთვის ძვირია. ხო, ეგ არის სამხედრო წარმოების იარაღი, ნახე როგორი შენახვა. აურა მაგარია. ამერიკელებმა იციან იარაღი შენახვა რა. აი, ნახე როგორი ფანტასტიკური შენახვა, მოვლილი იარაღი. ახალია რა. ნუ ეგრე არა. ეხა რო უყურებ, მეგობრო არის კამერაში ამდენად კარგად ჩვარ. ახალია რა. კი, ეგ არის. ან ეს არის 1917 წელს წარმოებაში და მანდ მოხდა ეგეთი რაღაცა. იმ პერიოდში კოლტს არ ყოფნიდა. კოლტი ჩვენთან ასოცირდება 1911 წლის მოდელთან, მაგრამ იმ პერიოდში უფრო 14000 ცალია მაგალითად უფრო ეს გამოშვებული, ეს არის 1914 წლის სპრინგფილდის მოდელი. ეგეც აწერია United States Property, ოღონდ განსხვავებით არწივი უკან. ესეთი დაფერვით იყო ზაზე. ეგ იყო, ეს აღარ ეს ასაკობრივად არის უკვე პატინაში გადასული, მაგრამ გრეი პატინაში, მაგრამ აი რო ამოატრიალო, აქ ამერიკის გერბი აქვს და ისეთია რა, სპრინგფილდი ეგეც უშვებდა. თავისი აღნიშნები აქვს, მაგას მე მოვყვებით ცოტა გვიან რა როგორ კოლექციონერებმა რას უნდა მიაქციონ ყურადღება და ისეთია რა ქვია. აი მაგაზე მინდა ცოტა ორი სიტყვით რაღაცა თქვა გეხოწე. მე აი მოვჩებით და მე ვთქვა. ხო, აი კოლექციონერები ზოგი აი ეხა ამას წინათ მოკლედ ესე ვიზავ, როგორ მოკლედ ცოტა აი ამას რომ მოვჩებით, მე გამოტებით იქნება. თუ ნეგ ცალკე ჩავწერო. ცალკე 10-15 წუთიანი ის იქნება 20 წუთიანი. ანუ როგორ შეინახო, ნუ ჩემი აზრი ხმე არა ვარ ისაკაც. როგორ უნდა მოხდეს შენახვა, როგორ უნდა იქნეს არჩეული საკოლექციო იარაღი და რას უნდა მიაქციონ ყურადღება, რა უნდა წაიკითხონ, იმიტომ რომ მეც თავიდან ეს მაგრამ ვერ დავჭიქ წავიკითხე, იმიტომ რომ წიგნებია. რა თქმა უნდა და მაგას დასაწყისში გეუბნებოდა რომ ერთმა მომწერა მეთქი რომ ჩვენი არქისა ზუსტად გამომწერი არის და მოკითხვა აქედან რომ უბრალოდ მოლურჯო ფერი ქონდაო და გავაშავებიო და აი მეთქი კი არ გააშავე, დააშავე მეთქი. ხო, სწორად უთხარ. აი რა ვიცი ხა რომ მაგის ხელისხლება არ შეიძლება. კოლექციონერი რაც არის ავთენტური, რაც არის ძველი და ორიგინალი, მაგას აქვს ფასი. ხო, ზოგადად ეგრეა რა, ნუ ამის აწყობა ხდება ძალიან მარტივად. ერთ. ხელი გამეჭრა და всё. ქირურგი კაცი ხარ, ხელი რო გაგიჭე ხარ რა. და არის სპეციალური ისენი რა ქვია. გამისა სპეციალური სილიკონის დამცავია, რომელიც წყალს არ უშვებს და იმას დავიკრავე ისე ვიმუშავე. მოკლედ ამით აწყო და ამას პირველი რაც აქვს 1902 წლის მოდელს, რაც აქვს პირველი არის ისა გაჩერება აქვს რა იმის სლაიდერის. აი ხა ასე მგონია რომ მე მაჭერი ხა მაგრკინას ასე მგონია აი საკოლექციო იარაღს ხო იცი აი მე რეავაწყობ მოკლედ ესე იყოს ხო ამას თავისი ისა მოკლედ და მაშინ 1911 წელს უშვებდა კოლტი, სპრინგფილდი, რემინგტონი და United Switch Company. ეს 4 კომპანია უშვებდა პირველი მსოფლიო ომის დროს. მერე დაემატა მეორე მსოფლიო ომის დროს, ნუ აი ის არის რაღაც გრაალად ითვლება ზინგერი. ეხლა ხან გაიყიდა $170,000. ხო. ნუ ისეთია რა, მაგ ცალკეთება. მოკლედ 1911 რომელმაც გამოიარა რამოდენიმე ორი მსოფლიო ომი გამოიარა, კორეის ომი გამოიარა, ვიეტნამის ომი გამოიარა და 70-იან წლებში, 80-იან წლებში მოხდა მხოლოდ მე მაგის ჩანაცვლება ბერედით. ანუ ეს ერთ-ერთი დღემდე ამერიკელები, ეს არის ამერიკული კლასიკა და დღემ ძალიან ბევრი შეერაღებაში იყო ქვეყნის კოლტი 1911 და დღემდე გამოდის და დღემდე ითვლება ერთ-ერთი მათ ინჟინერობის მწვერვალად, მოდი ესე ვთქვათ რა და ეგეთი არის. კოლტი ევროპაში ხო, რაც შეეხება ხა თვითონ 1911-ს აქვს საკმაოდ საინტერესო ისტორია, რომ ქონდა რუსეთს. მეფის რუსეთმა შეუკვეთა, ანუ როგორი სიტუაცია იყო, იცი რომ პირველი მსოფლიო ომის დროს მეფის რუსეთს მისცეს კრედიტი, ოქროთი. ოღონდ მაგ კრედიტით მეფის რუსეთ ფულად კი არ აძლევდნენ, უნდა იყიდა იარაღი. ერთ-ერთი ის იყო, რომ იარაღს ყიდულობდა JP Morgan-ი მაგისგან ამერიკაში და აძლევდა რუსეთს. და იყიდეს 1911. იშვიათი მოდელია 50,000 და ოღონდ ეს არის cold government, ანუ კომერციული მოდელი იყო და არა სახელმწიფო, ნომრებით არის გარკვეულ რაოდენობას აწერია ანგლ-ზაკას იაწით ჩარჩოზე. და საკმაოდ იშვიათია და ეძებენ კოლექციონერები მაგას. ასევე ეს ოღონდ 4-5 ავტო ელევის იმითი კონტრაქტით წავიდა ინგლისში, ინგლისის Royal Air Force ჰქონდა RAF აწერია და
საკმაოდ ლენდლიზითაც მიდიოდა და ძალიან იშვიათი იარაღია რა, იშვიათი ისე რომ არა ლენდლიზი საბჭოთა კავშირი. არა ვერა. მან თვითონ ხო არ ქონდა. ხშირად მიკამათია. არა, ყველაფერი მიდიოდა, რა ვიცი. არა, როგორ იყო იცი რომ მან კინით დაწყებული რა, ყველაფერი დამთავრებული რა ვიცი. მე წავიკითხე, მათ მოხდა ესეთი რაღაც. დიდი რაოდენობით ტანკები, რომელიც შერმანი, რომელიც საბჭოთა კავშირი ომობდა. 80% დენთი, რომელიც გავარდა საბჭოთა კავშირის მხრიდან, ანუ დენთი რა, მარტო პისტოლეტი კი არა, შაშხანა, ავიაბომბა, საარტილერიო, ყველაფერი იყო ნაწარმოები ამერიკაში ან ინგლისში. მეორე, ალუმინის 95%, რომელიც თვითმფრინავებში იხმარებოდა, ხო, შემოვიდა ლენდლიზით. კი ბატონო. კანსაცმელი, ტუშონკა, კვერცხისფხვნილი, ბებიაჩემ საწყალი ხსენდეს კვერცხისფხვნილი რო არ ხალხი შიმშილით მოკვდებოდა. ირანიდან გააკეთეს გზა, საბჭოთა კავშირი ირანში მაგიტო შევიდა, ირანიდან გააკეთეს გზა, რომ ეს სტუდებეკერები, MK-და ის ქონა, რომელიც ფუჭდებოდა, ყველაზე მთავარი რაც არის, ხო, შემოდიოდა საბჭოთა კავშირში. მაგითი და ამ საბჭოთა მანქანებზე არ ეყენა კაჭუშა. კაჭუშა ეყენა სტუდებეკერზე. და გეტყვი ხა ამას რა მოყვა? ხო ეს ბევრმა არ იცის, ხო და მაგრამ ასევე ჩვენ ბევრმა არ იცის როგორ ხდებოდა გადახდა. მართლა იძახე რომ არ იყო ეს ვალად. უყურე გეტყვი რა, უყურე როგორი სიტუაცია იყო. მე ჩავიხედე. რუსეთის თავს 2000-იანი წლების 2003-მდე რუსეთის თავდაცვის სამინისტროს ვებგვერდზე ეკიდა ეს დოკუმენტი, მე გაქრა. ეხლა შეგიძლიათ მოიძებნოთ, იმიტომ რომ არის ინტერნეტში. ანუ რა მოგვცეს? მარკ სოლომინი არის, რომელიც არხია YouTube-ზე, იქ პირდაპირ აღწერს რა იყო, როგორ არის. და მაგალითად T-34-ის კოშკურა, რომ პანტერას ეომა, დიდი საკისარს ითხოვდა რა, ვერ აყენებდა საბჭოთა კავშირი. პაჩებნი ეწოდებოდა გაიგო. ხო, საკისარი. ტექნოლოგიურად ვერ აწარმოებდა. ეგ საკისარი არხი იყო ორი, ერთი ინგლისში, ერთი ამერიკაში. ინგლისელებმა თავისი მისცეს. და 44 თუ 43 წლიდან აი პანტერას რო განადგურდა კურსკის ბრძოლაში რო ააფეთქეს და გადაუარეს გერმანიის სატანკო ნაწილებს პოროხოვკასთან, იყო ზუსტად იმის დამსახურება, კაცო, შაშხანი, ბოდიში, კოშკურის, რომ დიდი კოშკურა დადგა. იმიტომ რომ დიდი საკისარი იყო. ძალიან უზარმაზარი ის იყო, თორე გავიდოდა გიტლერი ტექნოლოგიურად, მაშინ გერმანია ჯობდა საბჭოთა კავშირს რა და ის დახმარებები იყო რაღაც აი წყალქვეშანავები ბევრ წყალში უძირავდნენ. ხო არა, როგორ მოხდა იცი რომ ენიგმის კოდი გატეხეს ინგლისელებმა და ენიგმის კოდით ეს მთელი რაც იყო კანვოი რაც იყო ესენი ფილმი არის. ხო ეგა მთელი ეს მან რა მოხდა იცი რომ ეს რომ მოდიოდა გემებით გერმანელები ძირავდნენ და ამან ეს რომ კანვოი რაც მოდიოდა ეს წყალქვეშანავები ჩაძირეს ინგლისელებმა თავისუფლად მოდიოდა ეგ ყველაფერი რა და ეგ ყველა მოიგო მაშინ სოფლიომი და განსაკუთრებით ძალიან დიდი როლი იყო ამერიკა ინგლისური საბჭოთა კავშირი ისე ვერ უზარმაზარი ხალხი გაწყდა ერთი ჩემი ბაბუა იქ არის დაღუპული კაცო მაგაზე ხო ბაბუ ხო უცუც როგორ ვიტყვი კაცო ბაბუა ჩემის ძმაა ხო და მეორე ბაბუა ჩამოვიდა 40 თითრებ ფინელებთან ომის დროს წაიყვანეს და 47-ში ჩამოვიდა ბაბუა ჩემის ძმა ჩამოვიდა წარმოიდგინე ერთ-ერთი ძმა რა მამა ჩემის და მამა ჩემის მამის ძმა წარმოიდგინე და ტყვედ იყო ჩავარდა დაჭრილი ჩავარდა წარმოიდგინე და რატო ჩაბარდი დაჭრილიო და ციხეში უშვებდნენ 20 წელი 10 წელი იყო ციმბირში გადასახლდა იქიდან ჩამოვიდა მაშინ რა სტალინმა არ მოაწერა ხელი მაშინ ხო კონვენცია იყო ტყვეების საბჭოთა კავშირმა არ მოაწერა ხელი განაცხადა რომ საბჭოთა ჯარისკაცი ტყვედ არ ჩავარდებაო და ხაზგასმულად ცუდად ექცევოდნენ გერმანელები საბჭოთა ტყვეებს კი ბატონო რა ცალკეთება მოკლედ 1900 გადაუხედოთ ლაპარაკმა მოიტანა 1911 ესე საინტერესოა რომ ის მაყურებელიც იციან 1911 აგზელებს ტრიუმფალურ სვლას ევროპაში და ნორვეგიელებს ანახა ამერიკელებმა 1911 ნორვეგიელებმა იმდენად აი შეიყვარეს 1911 რომ ეს იყო პირველი რომელიც ნორვეგიელებმა ქარხანამ კონსკბერგმა აი ეს არის ამისი დამადასტურებელი რომ ეს არის ინგლისელების გაკეთებული ექსპერტიზა და ადასტურებელი კონსკბერგის პისტოლეტი არის ავთენტური ნამდვილი 1914 წელს დაიწყო ამის წარმოება. ოღონდ განსხვავება რა აქვს? უყურე ევროპულისაგან განსხვავებით, ადვილად მიხვდები. ნუ ერთი არის საკმაოდ მაღალი ხარისხის. ეს არის 45 წელს გამოშვებული. ერთ-ერთი ბოლო იმიდან არის. მერე შეწყდა წარმოება. მოკლედ აწერია 11 მმ და აი უყურე
slide stop-ი და ისა დამშვები. ეყურე ეს გაცილებით დიდი აქვს, რომ ხელთათმაში იმუშაო ვიდრე ეს. აი ეს ნახე. ეს ვარი ის დიდია. თან უყურე აი შეადარე გათვლაც არის რა რომ ხელთათმაში თან შეადარე ყველა უმცირეს დეტალსაც ნომერი აქვს. აი ეგ იშვიათია რომ ერთ ნომერზე იშოვო. ო ყველაფერს აქვს რა ნახე. ესო მიშოვე ერთ ნომერზეა ინგლისში ეგ. და ამას აქვს ყველას ერთი ნომერი. ერთი ნომერი აი შეხედე აი ყველგან ერთი და ნომერია. ამითი ფასობს მეგობრებო ყველგან რომ ერთი ნომერია და გამოცვლილი დეტალი რო არ არის ამაში ფასობს საკოლექციო იარაღი რომ თავისია ყველაფერი. არა მარტო იარაღს, ავტომობილებს და სხვა რაღაც საკოლექციონებსაც ყველას უმაგარია ძალიან. და აი ეს გამოდიოდა ეს არის ერთადერთი 12 კალი რომელიც გერმანელებს ჰქონდათ. ნორვეგიის ოკუპაციის პირობებში გამოდიოდა ჰქონდა ნორვეგიის და გერმანიის მაშინდელ სამხედრო საზღვაო ნაწილებს. ხო, რაც შეეხება ხა ამას იმას ძალიან ფასობს 44 წელში ეს არ გამოდიოდა, გამოდიოდა 43, 45 წელში. ძალიან მნიშვნელოვანია რომ არ მოტყუდეთ ერთი რაღაცით. ამიერას აქვს თავისი ნომერი 30587. 30550-მდე არის გერმანული. ანუ გერმანიის ოკუპაციით გამოსვლა, როგორც კი ანუ იმას არტყია ვაფენ სტამპები რა, გერმანიის მიღების, პრიუმფის მიღების ისენი რა და თუ თქვენ 330-550 ზემოთ ხვდებათ იარაღი, რომელსაც არტყია ვაფენ სტამპი, ნიშნავს რომ მე რეაქ დარტყმული და ფასის მომატებაც ცდილობს რა. ეს არის 30 გაყალბება ისე. რა უნდა იცი როგორი არის? მაგარია. ეს ანუ ყველაზე ადვილად ყალბდება ხანჯლები. აღარ ზამთხილად უნდა იყოს. იარაღის გაყალბება ხდება ესე. განსაკუთრებით ყალბდება, აი ეს არტყამენ გერმანიის მიღების იმას, არ მინდა ეხლა თქვა რა, ხანდახან მაიმარკეტზე უყურებ ვალტერი პპკ არტყია იყიდება ეს ევროპაში ეგრე ჩამეტანო და აწერია ულმ. ულმი არის ომის მერია, გადავიდა ვალტერი იქ რა და ეხლა ზელამეისი არის, ვისაც შეიძლება ქონდეს ეს და არტყლა ამის გიმლერის იარაღად არის მიჩნეული. ნუ აუყოთ ეხლა ეს ადამიანი ყიდის. ვიღაცები ტყუდებიან რო იცი. ხო, ვიღაცები ტყუდებიან. ხო, ნუ ტყუდებიან. რაცა არა კეთილ სინდისიერებაზე მეტყველებს. ხო, რა თქმა უნდა, ეხლა მე მაგიტომაც ვწერთ ამ ვიდეოს, მაგიტომაც ცხოვრება მასწავლა რომ ჩემაც რომ არასდროს არ შერჩება ადამიანს ეგეთი რაღაცა კარმა ხოც ბრუნდება ყოველთვის. ამიტომ ჯობია რომ ხოც კარგი მახსოვრობის წამალი ხოც რა არის სიმართლე უნდა ილაპარაკო. აღარ გავიცხადება მე რა. ის არის და იცი რაც მოხდა. ის არის მეტი არაფერი. ეგ არის, ამიტომ 30550 ეს არის 30587. ანუ ეს 47 წლამდე გამოდიოდა ნარჩენი დეტალებით. ეს არის გერმანიის ოკუპაციის მერე გამოშვებული ერთ-ერთი ისეთი სერიოზული იარაღია რა, მაღალი და ცოტაა და ძალიან ბევრი. მერე გამოუშვეს 80-იან წლებში 18 ცალი გამოუშვეს, ოღონდ ამერიკიდან ჩამოვიდა იარაღები. კოლექციონერებს და ნორვეგიაში კონესბერგის შტამპები დაარტყეს. ნორვეგიაში თავისი ვერკინით წარმოებული კი, თავისი და ამიტომ ერთ-ერთი მაღალი ხარისხის იარაღია. იმიტომ რომ მე მახსოვს, არ მახსოვს შენ მითხარი, მე მგონი რომ რაღაც დაუკვეთეს და კინაც ჩვენი იყოს, მაღალი ხარისხის იყოს. ეგ არის. რომ სხვა რკინა არ იყოს გამოყენებული. მოკლედ, ეს არის ის ამერიკული და ნაწილობრივ ევროპული ნაწილი, რაც ჩვენ გადავედით და ეხა გადავიდეთ ევროპულ ნაწილზე ბრაუნინგის პირველი გამოშვება, რომელსაც თვითონაც წარმოებდნენ, იყო ბრაუნინგ 1900. ავანტურისტმა ქალმა მადამ კაპლანმა ესა ბარაც არა, მაგრამ ლენინს ბავშვობაში გვასწავლდნენ რა ცუდი თურმე რა კარგი ხალი ყოფილა. თან მან როგორი რაღაცა მოხდა, იცი რომ ძალიან საინტერესო ისტორიული ფაქტებია, იმიტომ რომ ნუ ჯერ ხო ვატყობდნენ რომ აი მოწამლული ტყვია ეს როლა რა, მოწამლული ხურდება ლულაში რა შყამი გაუძლებს მაგას, მაგრამ ხალი ღამე ვერ ხედავდა. ვაფშე მაგან ეს როლაო, რომ ეგ ისტორიაც არის რა, ეს ხო ანარქისტი იყო ეს კაპლანი. ცალკეა მოდი ამას ისტორიას ოსვალდივით ჩაუდეს ეგ. არ არის გამორიცხული. მოკლედ 1900 ის კომპანოვკა რაც არის, ეგ არის 1897 წელს აიღო მაგის პატენტი, ერთი წლით გვიან ვიდრე 1900 წლის პატენტი აიღო ბრაუნინგმა. 1900 ლულა ქვემოთ აქვს მაგას 765 რამდენიმე რამდენი ასეულობით 1000 იარაღია გამოშვებული. ეგ იარაღი ჰქონდათ თავდაცვითში, იმიტომ რომ 765 ბრაუნინგი პირველად მიხვდა რომ არ არის აუცილებელი დიდი ლულა გაუკეთო პისტოლეტს, იმიტომ რომ მოკლე მანძილზე მუშაობ 5-10 მეტრი. ზოგადად სპეცები 7 მეტრის მერე უკვე გადადიან მეორე იარაღზე რა, 7 მეტრამდეა პისტოლეტი 5
17 რამე მეტი არ არის. ნიუ-იორკის პოლიციამ გააკეთა გამოკვლევა და აღმოჩნდა, რომ პოლიციელი პისტოლეტს ხმარობს 15 მეტრამდე, 98%-ში, 99%-ში, ეს იყო 90-იან წლების დასაწყისში და საინტერესო სტატისტიკა ნახეს. 85% იყო აშორება. ანუ ვერ გაარტყა პოლიციამ 7 მეტრში. 5 მეტრში. 5 მეტრში. ვერ გაარტყა. დაიქირავეს სპეციალურად. თანაირად. ნუ არ ვიცი. ნიუ-იორკის ალბათ პოლიცია ფსიქოლოგიური მომენტია. ფსიქოლოგიური ის თან ხო მოძრაობს კაცო დამნაშავე გარბის ხო და მაგიტომ არის რომ ამერიკის პოლიციის იმაში რა ქვია უსტავში რა წერია ესეთი რაღაცა რა რეკომენდაციებში დანით რომ მოდის ხო დანით რომ მოდის შენსკენ კაცი ხო ფეხში არ უნდა ესროლო იმიტომ რომ 3 მეტრის იქით დანას უფრო უპირატესობა აქვს ვიდრე იარაღს ამიტომ თუ შენი კალთან პოლიციელთან მოდის კაცი დანის დასარტყმელად თუ ესვრიან გუნკერში რა იქ პოლიციელი აღარ ესვრის ფეხში და ხასამხარ და იქ როგორც წეს პოლიციელი აბსოლუტურად ხო ნუ თავისუფალია იმიტომ რომ იქ პოლიციის მოსაკლავად მოდის კაცი და პოლიციელი შეუძლებელია რა ყველა ქვეყანაში რომ რაღაცა ფორმით მაგ დროს დაცული უნდა იყოს ამიტომ ეს ცალკე ის არის და დაუქირავეს სპეცნაზის ინსტრუქტორი რომელმაც 90%-მდე აიყვანა მოხვედრა ანუ რაკნა. ანუ ერთი წლის განმავლობაში ისე გაწუხნეს პოლიციელები, რომ 85% აცილებიდან 90%-მდე აყვანამდე გარტყმამდე აიყვანა. ორჯერ იყო სულ ნიუ-იორკის პოლიციის ისტორიაში, რომ დაუქირავეს ინსტრუქტორი, ერთი დაიქირავა თვითონ პოლიციამ და მეორე დაიქირავა გლოკმა. რომ გლოკზე რო გადავიდნენ ამერიკის პოლიციელი და ნებისმიერი პოლიციელი მიჩვეული არის გადატენილი იარაღით სიარულს. ამოღების დროს ამერიკელი პოლიციელი, რომელიც ეს თქვა დაცვაზეა, იღებს სასხლეტიან, იღებს და ხსნის. აი სასხლეტით ამოღების დროს უარდებოდა, გლოცკო დაცვა არა, წელი არა. და ამიტომ სპეციალური რომელმაც გადაამზადა პოლიციელები გლოკზე და ნუ აბსოლუტურად პრობლემა არა. გავეშვათ. მოკლედ 1900 წელი, რომელიც წყალგამყოფი ევროპაში, პირველი ევროპაში სლაიდერიანი პისტოლეტი არის 1900, 765, რომელმაც საკმაოდ დიდი და კარგი ზეგავლენა მოახდინა. შემდგომში ხდება საკმაოდ საინტერესო იარაღი დახვეწა თავისუფალი საკეტი 1910. 1910, რომელიც არის თავისუფალი საკეტი, თვითონ დაემატა ტარის მცველიც, ევროპაში ეს არის პირველი ტარის მცველის იარაღი, ეს ჩემია, ეს მაჩუკა, ნიკამ მაჩუკა, ის არის რა ქვია. მოკლედ ამ იარაღს დაემატა მცველი და არის 765 კალიბრი. 7 მერე გამოჩნდა 380 ანუ 38 ACP, მაგრამ ამ იარაღს რა აქვს? ამ იარაღის თავარი ისა. ეს არის პირველი მსოფლიო ომის დამწყები იარაღი. 1709 ნომერით ეს იარაღი გავრილო პრინციპმა, ამითი დაახალა ექს-ჰერცოგ ფერდინანდს. ომი დაიწყო ამან. ჯერ სადახარ, გაწინებ კიდე. გაცინებ კიდევ ამ იარაღზე ეს რა იარაღი არის. მერე გაგახსენდება რო გეტყვი. მეორე რუსმა აღარ მახსოვს ახლა სახელი 28 წელს რუსმა ოფიცერმა რუსმა ემიგრანტმა იტალიაში გამოფენაზე 1910-ით მოკლა საფრანგეთის პრემიერ-მინისტრი. 1928 წელს რომ ისო არ დაგვეხმარაო, საფრანგეთი არ დაგვეხმარაო კარგათო, სამოქალაქო, ანუ მეფის საბჭოების წინააღმდეგ ომშიო და ესროლა. რომელიღაცა კაპიტოლიუმში რომელიღაცა ტეხასელმა, ვარი აღარ მახსოვს, ესროლა ამერიკის ერთ-ერთ კონგრესმენს. ანუ просто ვერ გაიგეს, რატო, იმიტომ რომ იქვე დაადუღა დაცვამ რა. ანუ ერთი სროლა მოასწრო, ააშორა და იქვე დაადუღეს. ჭიჭი რამდენი ჩადის ამაში? 6 თუ 7 ჩადის ეს და 6 ჩადის ესა და გაგეცინებო, სად არის ეს იარაღი? ხო. შტირლიცი. კლაუს ამითი. აი ეს კლაუს რო მოკლავს 1910-ით კლავს. და რუსეთში ბაბურის გზავენი ვისნე ხო? ხო, აი ხო, 17 გაელვება, გაზაფხული 17 გაევლობაში არის ეს. აუ, ჩვენ არის ჩვენი ბავშვობის ჰომლენდი იყო. ამ იარაღით კლავს. 1910 ეს იარაღი სერბეთი, ხორვატია, ყოფილი იუგოსლავიის ქვეყნები სამხედრო არმია უკვეთავს, ოღონდ ითხოვს ცოტა გძელ ლულას. არის აბსოლუტურად იგივე იარაღი, ოღონდ არის 8 ტყვიაზე და გძელი ლულით. ეს არის 1922. დღემდე ეს ორივე იარაღი მოიხსენება ბრაუნინგ 1910 აწიეს ზაზა მეორე სლაიში
1922. აი ეს აქ დამატებული რა, მეტი არა, ეგ ძალიან ცნობილი ბელგიელ მსროლეს ეკუთვნოდა, ეგ ახო მაჩუკა ისეთი იარაღი არა, სერიოზული იარაღი. ეს მერე გამოვიდიოდა 9 მმ კურცეც. აი ფანტასტიკური იარაღი არის, აი ძალიან მაგარი. ფანტასტიკური იარაღი არის, ფანტასტიურად ფორმები რა არის ისაც რას უკურდები ხოლმე თავიდან რაღაცა როგორი ამას ვეძახებოდი ზეთის ხილივით არის მეთქი ან გევასება ან არ ხო ეგრე აი ხა ისიც რა კაპლანის იარაღსო ვეძახე თავიდან ახსე ზუსტად ეგრეა რა ზუსტად გარ შედარება ან ზეთის ხილი თუ გევასება მაგრა გევასება ხო თუ არა ერთი მიზედაც ხო ეგრეა ყველა მასია ფუმაგას აგაჭვს ხო ეგრე მართლა ეგრე აბსოლუტურად ეგრე არის მოკლედ და ეს ძალიან დიდი ხანი იყო სერბეთი ხორვატია პოლონეთი მერე ვისე იყო და ძალიან ბევრი იარაღი ძალიან ბევრი ქვეყნის შეიარაღებაში იყო აღნიშნული ისე გერბით აქვს ხოლმე ეს სერბეთის ან ხორვატიის გერბი აქვს იუგოსლავიის ქვეყნების იმაში რომელიც მოითხოვეს და მაგათი დაკვეთით გაკეთდა ეს გძელი და მერე კომერციული იმაში გამოუშვეს და საკმაოდ კარგი შედეგი ჰქონდა რეალურად ახლა ჩვენ მივედით ორი ესეთ მთავარ იარაღებზე რომელიც ჩემთვის ერთ-ერთი ეპოქალური იარაღია, საიდანაც ზუსტად ტეტე არის მოპარული, ეს არის 1903. 1903 წლის იარაღი. ეს არის ძალიან საინტერესო იარაღი. ეს არის თავისუფალი საკეტი. თავისუფალი საკეტის იარაღი, რომელიც მაშინ ბელგიელებმა გადაწყვიტეს შესულიყო სამხედრო ბაზარზე, ესე ვთქვათ. და 1903 წელს ეწარმოებინათ სამხედრო იარაღი რომელთაც შესთავაზეს სხვადასხვა არმიას. 1914 წლამდე გამოდიოდა ეს იარაღი, იმიტომ რომ მერე ქარხანა, სადაც ეს გამოდიოდა პირველი მსოფლიო ომის დროს გერმანელებმა ჩაიგდეს რა ხელში და განადგურდა ის ქარხანა და ამიტომ ეს მერე შეწყდა ამის წარმოება. ძალიან ცოტაა ნაწარმოები, ეს არის კალიბრი არის 920. კალიბრი 920 ეს არის ბრაუნინგმა გადაწყვიტა რომ თვითონ ეს არის ბრაუნინგის გამოგონებული ისა. ან მეგონი ბიზნესის ამბავია. რა თქმა უნდა, როგორ არის თავის მიბავ შენზეც რა და თან პლუს ტყვია გამოუშვა, მაშინ ეს იარაღი არ დაგავიწყდეთ 1903 წელს გამოვიდა 920 და 1908 წელში 6 წელში გამოვიდა 919, ანუ მანამდე გამოვიდა ეს რა. და 920 მიუხედავად რომ 1 მმ-ია ენერგია ნაკლები აქვს უფრო რა. აღნიშნული იარაღი იყიდა რუსეთმა. ძალიან დიდი რაოდენობით და ეს გამოდიოდა და იყიდა აი ზუსტად აი მხის კაბურით ესე ვთქვათ. არის აი ესეთი აი ესეთი ესე დაქონდა. აქ ეწერა OKŽ отдельный корпус жандармов. ეს ქონდა როგორც გითხარით მოსკოვის ჟანდარმებს, იმიტომ რომ მაშინ მაგას აიარაღებდა მუნიციპალიტეტი, ანუ ხალხი იხდიდა რა, ფულს თვითონ აიარაღებდა და ეს რა მაგარი, ჭიდი რომ გამოუცხო მაგისის საკუთრ. გეტყვი არა, გეტყვი ეს რა არის? ეს როგორ აი ეს ზემოდან არა ყენდება, მაგრამ ქვემოდან შეგეძლო რომ გამოგეცვალა თუ ტყვიანი მჭიდი შედის. უყურე რა ხდება? ეს არის ბრაუნინგის, უყურე ბრაუნინგის დამაგრების სისტემა. ადრე ხო იყო რომ აი ტარზი აქვს ამას. ამან ტარზი არ გააკეთა. უყურე მაგ ეს კაცი გენიალური კაცია. ის ტექნოლოგიურად იმისი ფრეზირება რთულია. შეხედე? აი. აქ ღარი. ხო. ეხლა უყურე კუთხე სხვანაირი აქვს, დამიზნების კუთხე სხვანაირი აქვს რა. ესი აღარ გიწევს თავის ჩადება და. უკვე 7 ტყვია კი არა, აი. და ქვევიდან, აი მაგას ქვევიდან 10 ტყვია. აუ რა მაგარია ნახე. ესეც საქართველოს როგორც ვიცი არის, აი ესეთ კომპანოვკაში ერთი. და აგერდებს. არა, ამის გარდა. ამის გარდა? ის იცი ვინც არის დათოსა კაცი. ოკეი. იცი ის ვისაც აქ ამის გარდა არის ერთი. და ეს ძალიან ცოტაა გამოშვებული, იმიტომ რომ მაგარია რა. და უყურე ამას რა მოხდა? ბელგიამ ძალიან აგრესიულად დაიწყო ამისი რეკლამირება და ამისი სხვა ქვეყნებთან ჩვენება. ანახეს შვედებს და შვედებმა დაიწყეს M1907 წლის პისტოლეტის დასახელებით ხუზგვარნამ დაიწყო ამის წარმოება. კალიბრი არის 920. ამის ტყვიები არის ძალიან ცოტა. ანუ უშვებს შვედეთი
უშვებს მკეკი, იმიტომ რომ თურქეთის არმიასაც ქონდა, ეს და მკეკი დღემდე უშვებს და უშვებს სერბები, პრივი პარტიზანი, ნუ ეგ ცალკე თემა ეს პრივი პარტიზანი. და აი ესე ხდება რა, აი უყურე ამ იმას ჭიდიც დაფიქსირების მეორე აქაცა ღილაკი რა. ძალიან მაგარია. ხო და და ეს არის უნიკალური იარა. კუთხე მომეწონა, გარდა მაგისა რომ მომეწონა მჭიდი, აი კუთხეს თავის გაწევა რო აღარ ჭირდება ისე ერევი რა. და ეს არის ერთ-ერთი საინტერესო და იშვიათი იარაღი, რომელიც იწარმოებოდა ევროპაში, ამერიკაში რო შევიდა, ამერიკაში არ იყო 920. ამიტომ ამერიკელებმა ძალიან მარტივად გააკეთეს, ლულებში ჩაფრესეს 3 მმ-ის სიგანის აი მასრის გადანაჭერი, მოდი ესე ვთქვათ რა, ოღონდ იქ ფოლადის. რომელმაც პატრონიკი 9-17 გახადა. და უკვე შეგიძლია ისროლო კურცი. იმიტომ რომ ამის ავტომატიკა 9-19-ზე არ არის და 9-17-ს იტანს. ანუ ფაქტურად ჯოულები 9-17 და 9-20 ერთი და იგივეა და აბსოლუტურად ამერიკელები მე ისვრიან 9-17-ით, არის ძალიან კარგი. ბოლო იარაღი, რომელზეც ჩვენ ვთქვით და საკმაოდ მაშინ ვიწროთ ფართოდ ვილაპარაკეთ, ეს არის 1926 წელს ფაქტურად დამთავრებული ქონა Browning High Power. Browning High Powers. მაგარია. ეს კერძოდ ეს მოდელი აი ამას აქვს ნომერი. აი არ ვიცი ჩანს თუ არა. და იარაღის ნომერი არის ერთი და იგივე. ეს არის ბელგიის არმიის 30-202 30-202. ხო? ნუ რა მაგარია. ეს არის ბელგიის არმიის ამას აი ეს აი ამაზე ვგიჟდები რაზეც აი აქ რო აქვს ესეც რო შიგნით კი აი ხვდები როგორი გაკეთებულია რომ გონია რომ რაღაც ის არის უყურე ხა ეს როგორ იყო ბელგიის არმია წავიდა სხვა გზით ჩემი საყვარელი იარაღი აი ხო ბევრი მიყვარს მაგრამ აი ეს არის ბელგიის არმია წავიდა სხვა გზით ბომბა და აჰა ოფიცერს ქონა ესე დაქონდა და ეს რომელი წლებია? ეს არის 35 წელი. პირველი მეორე ომსა სანამ ბელგია დაიპყრობდა რა. მაგარია. ამოიღებ გაუკეთებ იმას, ტარს და ისვრი. ეხა ერთი განსხვავება კოლექციონერებისთვის, ვისაც აქვს მეორე მსოფლიო ომამდე გამოშვებული high power. უყურე ამას დაყოფა აქვს 500 მეტრამდე. უყურე დაყოფა. როცა შუაში მთავრდება დაყოფა. ეს ნიშნავს რომ იარაღს ქარხნიდან მოყვებოდა კონდახი. აი აქ გასაკეთებელი. ყველას არა აქვს ეს. ამას აქვს ამ მოდელს. ანუ დაყოფაც უნდა ქონდეს აქ. უყურე როცა შუაშია და ეს აქვს. ესე იგი ნიშნავს რომ ქარხანაშივე მოყვა კონდახი. ხო შეიძლება ეს არ ქონდეს და არა, უყურე პირიქით ხვები. უყურე შეიძლება ეს დაყოფა ბოლომდე იყოს, მაგრამ ეს ქონდეს. ეს იმას ნიშნავს რომ ქარხნულად კონდახი არ იყო გათვალისწინებული და მეორე უნდა გეყიდა. ანუ კომპლექტში არ იყო ეს რახან ბელგიის არმიის არის, იმიტომ რომ არმიაში წავიდა. უკვე შუაში, ანუ ამას გათვალისწინებული ქონდა ისა კონდახი და ამიტომ ესე არის. ეს იარაღი SAS დღემდე აქვს. აუ ძალიან მაგარია რა. SAS დღემდე აქვს და დღემდე იყენებს SAS-ი ამ იარაღს საკერავ მანქანას უძახს. აი ამაზე გეუბნები, აი ზაზა, უყურე აი ეს რო არის, ეს დეტალი, უყურე. თითქოს გონია რომ ჩასმული აი როგორ არის რა, უბრალოდ ნახე რა. ხო, არა ფანტასტიკური დამუშავების ტექნოლოგია ქონა. შემდგომში ბელგიამ გამოუშვა ეს დაფა, ოღონდ ზემოთქვე, უკვე ესეთი ის კი არ იყო, ზემოთქვე ქონდა ტყავის ჩასადები, ანუ მარტო ესე იყო და ტყავის ჩასადები. აღნიშნული უკვე ბევრი უშვებს, მაგრამ განსხვავდება ზოგადად რა შეგიძლიათ განასხვავოთ ომამდელი და მერე წარმოება. მოკლედ აღნიშნული იარაღით მაშინვე შეაიარაღა ინგლისი, შეიარაღდა ლიტვა, ესტონეთი, თავისი სამკაპანიშანი აქვს ესტონეთის ლიტვის იმას და მეორე მსოფლიო ომის დროს გერმანელებმა რო აიღეს პირველი გამოშვება, აი ზუსტად ესენი რომელსაც აქ მე ეს აღარ გაუკეთეს გერმანელებმა რა ტარის გასაკეთებელი ჩვეულებრივი სამიზნეთი გამოდიოდა პირველი გამოშვება რომელიც არის ესეც აქვს და აქვს გერმანული მიღების დამღები საკმაოდ იშვიათია და დაძდევენ კოლექციონერები რა იმას მე კანადაში წავედი ხო ეს ამის წარმოება ჯონ ინგლისმა და მაგიტო ქვია ჯონ ინგლის ჰაი პაუერი
და უბრალოდ ის დიუმებშია გადაყვანილი და იმის დეტალები და ესენი ერთმანეთში არ არის. High Power-ი გამოდიოდა 80-იან წლების ბოლომდე, ყველაზე თანამედროვე საუკეთესო სერიად ითვლება T სერიის High Power-ი, იმიტომ რომ მე ეს ეჯექტორი გარეთ გამოიტანეს, ანუ ეს შიგნითა ექსტრაქტორია, მე შეიტანეს შიგნით. ეს T არის ახლა? არა, ეს არის ძველი პირველი გამოშვება 35 წლის, ეს არის საკოლექციო თან მთელი კომპლექტის არის რა, რომელიც ეს უიშვიათესი. უიშვიათესი. მეორე ის არის რომ მეორე ის არის რომ აღნიშნული იარაღს შეემატა ახალი სიცოცხლე, ხა რა? კლასიკური იარაღია, რომელიც დღემდე ითვლება ერთ-ერთ საუკეთესო იარაღად და ორმა ფირმამ დაიწყო ისევ ამის გამოშვება. პირველი Springfield-ი, ფანტასტიკური იარაღია და მეორე გააკეთა თვითონ FM-მა, Herstal-მა, ოღონდ შიგნი ლულის მექანიზმი ჩაკეტა ცოტა უფრო გაათანამედროვა. ანუ დიდად კი არ შეცვალა, კუთხე შეცვალა. გაიაფა უფრო? არა, პირიქით ძვირი იარაღია. პირიქით კი არ უფრო გახადა ტექნოლოგიურად კარგი და თანამედროვისთვის, სროლისთვის უფრო ის გახადა რა, მოსახერხებელი და სასხელტი ფანტასტიკური იარაღია და ეს ორივე იარაღი საქართველოში იყიდებოდა. დღემდე ითვლება ერთ-ერთ საუკეთესო იარაღად, იმიტომ რომ High Power-ი მაინც კლასიკური იარაღია. ინგლისის სპეცდანიშნულების რაზმი სასი, რომელიც საუკეთესოდ ითვლება მსოფლიოში, ამას უძახის საკერავო მანქანას, ხო იცი რატო? სტროჩკას ადებს. ზუსტად იბადილებს უკაკუნებს. ხო, მოკლედ, ეს იყო ეს რაც უნდა გვეთქვა ბრაუნინგზე, მოზესზე. საკმაოდ ვრცელი და აი ძალიან მაგარი. ძალიან შევამცირეთ ჩვენ, იმიტომ რომ შევამცირეთ, იმიტომ რომ ეხლა არის საათი და 20 თავოთ შეგვიძლია 1 საათი ვილაპარაკოთ იარაღზე. ხო, ეს აღნიშნული დამოწყდა ბრაუნინგები 1910, 1903, კოლტი 1903 რუსეთის შეიარაღების სამინისტრომ პირველ მსოფლიო ომამდე რევოლუციამ და რუს მეფის ოფიცრებს ჰქონდათ უფლება როგორც სატაბელო იარაღად ჰქონდათ. იქ ჩამონათვალი იყო, ყველას ვერ გაატაბელებდი. ნაგანი თუ არ გინდოდა ეს შეგეძლო პარაბელუმიც იყო, მაგრამ რომ შენი ფულით გეყიდა. მოკლედ, ვახო დიდი მადლობა, რაც იმედია ამომწურავად, აი ხო გეუბნები რა, ყველა წერს და მეც მიხარია და მსიამოვნებს რომ ამ დონეზე იცი ჯერ ერთი და გადმოცემის უნარიც უაქვს ეს სხვა თემა არის რა. ანუ მოიცა არ გათიშ. უნდა მენიშნებია, მაგრამ არ გათიშ. მოკლედ ეს ჩემია. ამაზე ეს ჩემია, ამაზე. მეგობრებო, სანამ გახსნი ახლა მაგას, არ ვიცი რა. ეს მეგობრებო არის სოფლიო კოლექციონერები ხო ნადირობენ ამ იარაღზე. ეხა რა იარაღსაც გაჩვენებს ზაზა და მიხარია რომ საქართველოსია და ზაზას როაკ ეგ მიხარი. ერთია მე სხვა არ ვიცი, მე ამას ძალიან დიდი ხანი ვსდიე. ეს არის აი ეს. ერთ ჩემო შეხედეთ ხალხო. შეხედეთ, ოღონდ კალიბს ლულასზე მიხვდებით ალბათ ცოდნეები. ეს რა არის? თა რა მდგომარეობაში? ეგ არის ჩინური მაუზერი. თვითონ სიტყვა ჩინური ნუ გაგაკვირვებთ, იმიტომ რომ როგორი სიტუაცია იცი რომ ნუ ეხლანდ რევანდელღემდე ჩინური, ხო იცი, თემუდან გამოწერილიო რა გამოვიწერე, ეს არ არის ეგეთი. ეს რომ მეტეს გამოშვებული. ეს არის 30-იანი წლების დასაწყისია. მოკლედ ჩინეთში ეს არის შანსაი 71. მოკლედ რა ხდებოდა ახლა? ჩინეთის მაშინდელ მთავრობას იმპერატორს უნდათ მოკლელულიანი იარაღები, რომელიც არ ქონდათ და მაშინ იარაღებს აწარმოებდა გარკვეული ისენი არსენალები, შანსაი არსენალი, რომელიც ერთ-ერთი მაღალი ხარისხის იარაღს აწარმოებდა და მაუზერები ძალიან უყვარდათ, იმიტომ რომ ავტომატური M712 შნელფუერი გამოდიოდა ჩინელებისთვის ცალკე, ოღონდ იმას ის უშვებდა მაუზერი აწერია ხოლმე ჩინური იეროგლიფები, ნუ გაგიკვირდებათ ავტომატურს M712-ს ის აწერია რომ გაკეთებულია გერმანიაში. ეს არის თავიდან ბოლომდე ჩინური გაკეთება, რომელიც არის მაღალი ხარისხის და რაც მთავარი ეხა რატო 45 კალიბრი ძალიან საინტერესოა, ხო? ეს არის 45 კალიბრი კოლტი. რატო 45 კალიბრი? იმიტომ რომ იმ პერიოდში ჩინური არმია შეარაღებული იყო ტომპსონებით. და შესაბამისად იაფიჯდება. და 45 კალიბრის ტყვის წარმოება ჩინეთში ქონათ და აი უშვებდნენ კატასტროფული რაოდენობით რა და გადაწყდა რომ ეს ეხა ეს რატოა ცოტა. თუ მე კულტურული რევოლუციის დროს მე ისინი გადაადნეს კომუნისტებმა ცოტა აუბრალოთ რა და
ისეთი არა, ეს ითვლება, სულ დიდი ხანი მინდოდა და კოკა ჩვენი ძმა და მეგობარი კოკა. ოვი გითხავ კოკას აქედან. კოკა მოკითხვა, კოკა დაგვეხმარა ევროპაში, აი სრულიად შევთხოვით ჩაუვარდა ხელში რა. მოკლედ აი ეს არის რომიგენე როგორ რახმით დაგირეკავდა ხა კოკა ზასა გამოჩნდა. აი დაახლოებით აუ ეს რა არის ხალხო ეს რა ვიცი გრალი არის რა. მოკლედ აუ აი ნახე რა. ნუ მომავალში ახლა ჩავწეროთ მოკლე ვიდეო, რასაც კოლექციონერებისთვის შეიძლება კონდეს. შეიძლება რა, ყურადღება რას უნდა მიაქციონ, როცა კოლექციონერებას იწყებენ თუ არიან ასე ხო და მე და მოკლედ შენახვა როგორ ხდება რა, ეს არის ჩემი გამოცდილება, ეს არ არის რომ მე ვინმეს ვახვევ. ანუ რას ხმარობ, რაზე ვხმარობ, როგორ ხმარობ და რა. მადლობა ზაზა, აი რა ვიცი. მადლობა პირიქჩე. საათნახევრიანი ვიდეო გამოგვივიდა, მაგრამ აი ეს საათნახევარი, აი ყველა წერს ხოლმე რა, რომ აი წყალივით უყურებ. რამდენი წიგნი წამეკითხა და რამდენი ვიდეო უნდა მენახაო სადმეო YouTube-ზეო და აი ეს ერთ ვიდეოში არის მეგობრებო, ეხლა ეს ყველაფერი ჩაქსოვილი და მადლობა შენ ამისთვის. დიდი მადლობა. პირიქით მადლობა და ყოველთვის თავარი რომ გვეცალო შენს და მეც რომ ბევრი კარგი ვიდეო გადავიღო. და მეგობრებს რომელსაც მადლობა. რა თქმა უნდა, მადლობა მეგობრებს რომ ეს იარაღები დათოს რომლებმაც ესენი ბენდენ მოგვაწოდეს და მოგცა საშუალება რომ ხალხისთვის ვენახო. რომ არა ისინი ეს ვიდეო არ გამოვიდეს კარგი. არა. მადლობა ზაზა შენ, მადლობა. გაიხარ. მოგლედ მეგობრებო დღეისათვის სულ ეს იყო, მადლობა ზაზას. აი ყოველთვის ვამბობ ხოლმე რომ აი ხლა ვარ აი დადები ესე მგონია რომ ერთი 1000 სიტყვია ვისროლე რა, ხო იცი ჩვენ სროლები ხოლმე რომ გავდივარ და ვისროლ და ენერგიას ამ დადებით ასე თქვა რა ვიცი რა ჰორმონს იღებ რა გემრიელ ჰორმონს იღებ ამითი რა ხო და ბედნიერების ჰორმონს ვეძახით ამას ხო და ჩვენთვის ეს არის რა ასე რომ კოლექციონერებო მე მგონი რომ ამომწურავად ისაუბრა ბატონმა ზაზამ და ასე თქვა ეს ბრაუნინგი კოლტი ასე თქვა ჩავაძაღლეთ რა ასე მოდი ესე ამ სიტყვას ვიხმარ რა ასე რომ მეგობრებო გამოიწერეთ ჩემი არხზე ბევრ ახალ და კარგ ვიდეოს შემოგთავაზებთ ხო მაღაზია მალე გაიხსნება კიდევ ერთხელ გეუბნებით გაიგებთ ამის შესახებ აბა დროებით კარგად